მოგესალმებით, მეგობრებო, ონლაინ დამსწრე საზოგადოება დღეს მოგეხსენებათ 14 აპრილი და მიუხედავად იმისა, რომ პანდემიის პირობებში ყველანი სახლში ვიმყოფებით, ჩვენ კავკასიური სახლის მიერ იმართება საჯარო შეხვედრა დისკუსია, რომელიც შეეხება ქართულიანის დღეს. მოგეხსენებათ, რომ 1978 წლის შემდეგ 14 აპრილი დაუკავშირდა ქართულიანის დაცვის დღეს და ჩვენც ვეცდებით, რომ მიმოვიხილოთ, აღწეროთ და გავაანალიზოთ ის მთავარი გამოწვევები, რომელთა წინაშეც ქართული ენა დღეს დგას. პრინციპში ჩვენ ბუნებრივი არ გამოგვივა ლაპარაკი ენაზე როგორც ცალკეულ კატეგორიაზე. ვინაიდან და რადგანაც ენა არის საფუძველი, რომელზეც ყალიბდება ჩვენი საზოგადოების წევრების და საზოგადოების ცნობიერება, აქედან გამომდინარე, ენის მდგომარეობა მოცემულ ისტორიულ ვითარებაში პრინციპში ალბათ საზოგადოების ისტორიული დახასიათებაც იქნებოდა. და ძალიან მკაფიოდ და რელიეფურად იკვეთება ხოლმე ენაში მიმდინარე პროცესებში ის პოლიტიკური, ეკონომიკური, კულტურული პროცესები, რომელთა გავლენითაც ცხოვრობთ, რომელიც ახდენენ ჩვენზე გავლენას, არა? დღეს ჩვენ მოწვეულ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, ესე იგი, მთავარ გამოწვევებზე, რომლებიც ჩვენი აზრით დღეს უდგას ენას და ბატონ ავთანდილ არაბულთან ერთად, ენათმეციერთან, აკადემიკოსთან ერთად ვისაუბრებთ სალიტერატურო ენის მნიშვნელობაზე, ისტორიაზე, ენის ნორმალიზების ნორმების დადგენის ისტორიაზე და დღევანდელ მდგომარეობაზე. დღეს ალბათ განსაკუთრებით აქტუალურია ამ საკითხზე საუბარი, ვინაიდან და რადგანაც ციფრულ სამყაროში ვცხოვრობთ, ჩვენი ცხოვრების უდიდესი ნაწილი პრინციპში მიმდინარეობს ინტერნეტში, ვითარდება სწრაფად ის უამრავი დარგი ადამიანის მოღვაწეობის და ყველაფერი ამას სჭირდება, რომ ითარგმნოს, ან ყველაფერს სჭირდება, რომ ასე იგი ენამ დაფაროს, ესე იგი ყველა ეს განზომილება. ამის შემდეგ ჩვენ ბატონ გიორგი ლობჟანიძესთან ერთად თარგმნელ პოეტთან და აღმოსავლეთმცოდნესთან ერთად ვისაუბრებთ თარგმანის სპეციფიკაზე, თარგმანის მნიშვნელობაზე და ამის შემდეგ შევეხებით არაქართულენოვანი მოსახლეობით დასახლებულ რეგიონებში ქართულენის სწავლების საკითხებს, ვინაიდან გვეხსენება რა მნიშვნელოვანია საზოგადოების როგორც ერთიანი მთლის ფუნქციონირებისთვის ენის ერთიანობა და ენის ცოდნა და მოკლედ ამ მიმართულებით გვესაუბრება კახა გაბუნია, რომელიც არის ენათმეციერი, აქვს უზარმაზარი გამოცდილება ამ კუთხით მუშაობის და გაგვიზიარებს როგორც თავის გამოცდილებას, მთავარ დაკვირვებებს, ასევე სახელმწიფოს პოლიტიკის შესახებ გვესაუბრება, როგორი არის, რა მიღწევები გვაქვს და თქვა რა სირთულეები არის ჯერ კიდევ დასაძლევი. ძალიან დიდი პატივია ჩემთვის თქვენთან ერთად მონაწილეობა ამ დისკუსიაში. უღრმესი მადლობა, რომ დაგვთანხმდით და მადლობა ჩვენს ონლაინ მაყურებელსაც. მოკლედ დავიწყოთ ბატონ ავთანდილ თქვენით. გისმენთ ყურადღებით. მოგესალმები სვენელსა და მაყურებელს. მადლობას მოგახსენებთ, რომ მეძლევა შესაძლებლობა ამ ექსტრემალურ სიტუაციაში შევეხმიანოთ ჩვენ საზოგადოებას და შევახსენოთ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რამ, დედაენა, სახელმწიფო ენა და ვისაუბროთ მის პრობლემებზე. ქართველი ერი ქართულ ენასთან ერთად გამოვლა მთელი ეს ისტორია და მას ჰქონდა ძალიან დიდი ძნელბედობების ხანა, ჰქონდა დალხინების დროც, მაგრამ ისტორიის ძალიან დიდი მანძილი სწორედ ძნელბედობა იყო და არასოდეს არ შეუწყვეტია ქართულ ხალხს ფიქრით დედაენაზე, სახელმწიფო ენაზე. იმიტომ რომ ქართველის ეროვნული მეობა და სახელმწიფოებრიობა დაკავშირებულია ენასთან, სახელმწიფო ენასთან და რაც უფრო სერიოზული წინააღმდეგობები ხდებოდა ამ სახელმწიფოებრიობას ტერიტორიული მთლიანობის თვალსაზრისით თუ დაპყრობების და ასე შემდეგ, მით უფრო მნიშვნელოვანი ხდებოდა ენის როლი ეროვნული თავისთავადობის იდენტობის განსაზღვრის თვალსაზრისით და სახელმწიფოებრიობის
დაცვისა თუ ადგენის თვალსაზრისით. ამიტომაც დღეს ამის ხაზგასმა, ამით იმიტომ ვიწყებ, როდესაც ჩვენ ვცხოვრობთ გლობალურ სამყაროში და პირდაპირ ექსპანსიების მოწმენიც ვართ, ჩვენ ბუნებრივია ოკუპირებულია საქართველოს ტერიტორიების ნაწილი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ ამ ღია საინფორმაციო სივრცეში მცირერიცხოვანი ხალხების ენები საკმაოდ დიდი დარტყმის ქვეშ არიან, იმიტომ რომ რესურსების მწირეა ამ მხრივ ძალიან დიდი რესურსები სჭირდება თანამედროვე სახელმწიფო ენების ფუნქციონირებას, მათ განვითარებას და ჩვეულების ამებ მცირერიცხოვანი ხალხების და განვითარებადი ქვეყნების ენები იჩაგრებიან ხოლმე ამ ვითარებაში. ამიტომაც ძალისხმევის მაქსიმალური გააქტიურება არის საჭირო სახელმწიფოს მხრივ ყველა მიმართულებით, რათა ეს ამოცანები დაიძლიოს. ახლა ჩვენ მაინც თანამედროვე სალიტერატურო ენის საკითხები გვაღელვებს ბუნებრივია თანამედროვე ვითარებაში, იმიტომ რომ ჩვენ ამ ღია საინფორმაციო სივრცეში აშკარად ვხედავთ, რომ ქართული ენა ამ უკანასკნელი ათწლეულების განმავლობაში საკმაოდ დაანაგვიანდა იმ შემონატანებით, რომლებიც სწორედ ამ ღიაობას უკავშირდება. განსაკუთრებით ეს ლექსიკა შეეხება მხოლოდ მაგრამ არა მხოლოდ ლექსიკას. ახლა ამაზე ცოტა გვიან ვილაპარაკე, მაგრამ საზოგადოებრივ ჩვენმა ამ საკითხში ჩახედულმა საზოგადოებამ და უფრო ფართო საზოგადოებამ იცის, რომ თანამედროვე სალიტერატურო ენის მოწესრიგების თვალსაზრისით ბრძოლა დაიწყეს 60-იანელებმა და ხშირად მგონიათ, რომ თითქოს ილია ჭავჭავაძე, აგაგე წერეთელი და იაკო გოგებაშვილი, ვთქვათ, რომელთაც განსაკუთრებით წვლილი შეიტანეს თანამედროვე სალიტერატურო ენის ჩამოყალიბებაში, ისინი გარკვეული ნორმებით ხელმძღვანელობდნენ. მაგრამ სინამდვილეში ეს ასე არ იყო. მათ ჰქონდათ ძალიან სერიოზული ურთიერთაექრობა, დისკუსია ცალკეული ნორმების შესახებ, ეს შეეხებოდა თქვათ პირის ნიშნებს თუ ზმნის წინებს და ასე შემდეგ, მაგრამ არ არსებობდა მაშინ სალიტერატურო ენის ნორმები, ამიტომაც თქვათ რაღაც საკითხებში და საკითხების უმეტესობაში არც არ ხვდება ილიას პოზიცია, აგაგის პოზიცია თუ გოგებაშვილის პოზიცია. რატომ ხდებოდა ასე? იმიტომ რომ მაშინ არ არსებობდა ჯერ კიდევ არ არსებობდა ის ინსტანცია, რომელიც სახელმწიფო სტრუქტურა, რომელიც ამ ნორმებს დაადგენდა და რომელიც მას საყოველთაო მოხმარების საგნად აქცევდა. მხოლოდ ავტორიტეტი იყო ამის განმსაზღვრელი, რომ ილია რასაც დაწერდა, შეიძლება იმით ხელმძღვანელა, ან იაკო გოგებაშვილმა დედაენა სწორედ პირველის ყოვლისა დედაენა იყო, რომელმაც დაიწყო ჩვენი ეროვნული ენის ნორმების მოწესრიგება, მაგრამ თუ იმ დროინდელ დედაენაში ჩავიხედოთ, ჩვენ დავინახავთ, რომ იმ დაწერილობების ნახევარი, რომელსაც მაშინ გოგებაშვილი იყენებდა, დღეს ნორმატიული აღარ არის. ანუ მას შემდეგ ძალიან ბევრი რამ შეიცვალა. ახლა მე აქედან ეს შესავალი იმიტომ გავაკეთე, რომ პირდაპირ მინდა ხაზგასმა იმის, რომ თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობა ჰქონდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაარსებასა და მისი იმ ამირანის ნაბიჯებით სიარულს იმ პერიოდში, რომელმაც ჩვენ მოგვცა სახელმწიფო ენის სრულფასოვანი ფუნქციონირების შესაძლებლობა მთელი სახელმწიფოს მასშტაბით. სახელმწიფოს ენის პოლიფუნქციონირება ნიშნავს იმას, რომ ყველა სფეროში ნორმირებულია, სტანდარტიზებულია ენა და ამას გარკვეული დამცველი, ასე ვთქვათ, სტრუქტურები განკარგავენ. ეს თავიდან ბუნებრივია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დაიწყო და საკმაოდ რომ დასჭირდა იმისთვის, რომ 30-იანი წლებისთვის მომზადებულიყო იმ ნორმების პირველი, ასე ვთქვათ, სასინჯი პროექტები, რომლებსაც ჩვენ ვიცნობთ თანამედროვე სალიტერატურო ქართულ ენასაც. ეს იყო აკაკიშანიძის, გიორგი ახვლედიანის, არნოლ ჩექოვოვას, ვარლამ თოფურიას და ჩვენი დიდი კორიფეების, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული წესები, ის მათ ჰქონდათ გარკვეული კომისია შექმნილი, რომელშიც ამას განიხილავდნენ და საბოლოოდ აქვეყნებდნენ როგორც ამ კომისიის ნებას. 1953 წლიდან საქართველოში იმდროინდელი სისტემის ფარგლებში ეს კომისია მუშაობდა მაშინდელი მინისტრთა საბჭოს დაქვემდებარე ფარგლებში და წარმოადგენდა იმდროინდელი მოწინავე ინტელიგენციის დიდ ნაწილს და
მას რა თქმა უნდა სიმბოლურად, მაგრამ ხელმძღვანელობდა მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე. აი მისი რანგი ამითაც იყო განსაზღვრული. და აი სწორედ ამის შემდეგ ამ კომისიის მუშაობით მიღებული იქნა ყველა ის ნორმა, რომელთაც ჩვენ დღესაც ხელმძღვანელობთ. და ეს იყო, თუ შეიძლება ასე ითქვას, სამაგალითო სანიმუშო აი საბჭოური ტოტალიტარული სისტემის ფარგლებში ჩვენი საქართველოს მიღწევების სახელმწიფო ენის დაცვის თვალსაზრისით იყო სანიმუშო სხვა მაშინდელი რესპუბლიკებისათვის და არა მხოლოდ. ეს პირველი ყოვლისა კიდევ მეორე ჩვენი მეცნიერების მაღალი რანგის მიზეზით იყო, მაგრამ ამავე დროს აი იმ სათანადო სტრუქტურების შექმნით, რომლებიც ამის შესაძლებლობას იძლეოდა. და ის დამოკიდებულება სახელმწიფო ენასთან სწორედ უნივერსიტეტის და შემდეგ აკადემიური 1951 წლიდან აკადემიის სისტემისა და აკადემიური ინსტიტუტების საფუძველზე იყო ჩამოყალიბებული. საბჭოთა პერიოდში ეროვნული იდენტობის უმთავრესი გამოხატველი და ეროვნული იმუნიტეტის, ამას იმუნიტეტს ვეძახით ჩვენ დღეს, რადგან ეპიდემიის ფარგლებში ცხოვრობთ, ეს ტერმინი ძალიან უფრო გასაგები უნდა იყოს. ერს აქვს ისტორიული იმუნიტეტი, გაგრძელება თავისი გარემომცველ სამყაროსთან და ეს იმუნიტეტი არის გამოხატული ენობრივად. და საბჭოთა პირობებში ფაქტობრივ მისი ეროვნული მოძრაობა, მისი ეროვნული თავდაცვა დაკავშირებული იყო ენის ენობრივი პოზიციების დაცვასთან. აი ამ პოზიციიდან ჩვენ უფრო კარგად შევაფასებთ იმას, რაც 1978 წელს მოხდა, რა დღესაც დღესზე იყო 14 აპრილს მოხდა და მთელი საზოგადოება და წარმოიდგინეთ, რომ სკოლის მოსწავლეებიც კი, რომლებიც ვერ გააჩერეს და ფანჯრებიდან ხდებოდნენ, გამოვიდა სახელმწიფო ენის დასაცავად. სახელმწიფო ენის დაცვას მაშინ, ამაზე მე არაერთხელ მაქვს სხვადასხვა დაწერილიც, რომ არ ქონდა პირდაპირ, ასე ვთქვათ, ის მნიშვნელობა, რაც შეიძლება დღეს გქონდეს, რომ რამე კანონს მნიშვნელობა ჰქონდა მაშინ ტოტალიტარული სისტემა იყო, როგორც თქვით, და სიმბოლური მნიშვნელობა ჰქონდა ამ პროტესტის, ამ პოზიციის გამოხატვას, მაგრამ ეს სამაგიეროდ იყო ძალიან ძლიერი მექანიზმი იმისათვის, რომ აი ცოტა მიძინებული შეიძლება ფართო საზოგადოებაში ეროვნული სულისკვეთება, ეროვნული სული და გაგება გაღვივებული იყო და სწორედ აი 1978 წლიდან იწყება ის მძლავრი ეროვნული მოძრაობა, რომელმაც შემდეგ საქართველოს დამოუკიდებლობა მოვიტანა. 80-იანი წლების ბოლოს, როდესაც აშკარა გახდა, რომ საბჭოთა კავშირი ინგრეოდა, დაიწყო ისევ დიდი მოძრაობა და მოძრაობის აქტივობის, ეს იყო სახელმწიფო ენის დაცვა და ახლა მე მინდა გითხრათ, რომ ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში სახელმწიფო ენის პირველი პროექტი, კანონის პირველი პროექტი საქართველოში იყო მომზადებული. ამ პროექტის სამფურცლიანი მაშინდელი საბჭოური ყვითელი ფურცლები ჯერ კიდევ შენახული მაქვს. ჩვენ მაშინ მივდევდით და ზოგჯერ უსწრებდით კიდევაც ამ აქტივობით ბალტიისპირეთის რესპუბლიკებს მოგეხსენებათ. ბალტიისპირეთის რესპუბლიკები ყველაზე უფრო რაციონალურად და სწორად წარმართავდნენ თავიანთი დამოუკიდებლობის მოპოვების პროცესს. ეს ძალიან რთული პროცესი იყო და ამ პროცესში გარკვეული შეცდომების გამო ჩვენ ბევრი რამე დავკარგეთ და ბალტიისპირეთის რესპუბლიკებმა სწორედ რაციონალიზმით მიაღწიეს, უდანაკარგოდ გადავიდნენ იმ პროცესში, რაც უკავშირდებოდა დამოუკიდებლობას. და ბალტიისპირეთის რესპუბლიკებმა 1999 წელს პირველი სახელმწიფო ენის კანონები მიიღეს თავიანთი სახელმწიფო ენის დასაცავად. მაშინ იქაც რუსული ჯარი იდგა, საბჭოთა სისტემა იყო, მაგრამ მათ მოახერხეს საკმაოდ მტკიცე კანონი მიეღოთ, მკაცრი კანონი მიეღოთ სახელმწიფო ენის დასაცავად, ამას თავისი სირთულეებიც მოჰყვა ბუნებრივია, მაგრამ მათ მოახერხეს. ჩვენც ჰქონდა ეს, ასე ვთქვათ, განზრახვა, მაგრამ საქართველოში ის ელემენტები და ის წინააღმდეგობები, რომლებიც აბრკოლებენ ქვეყნისათვის სასარგებლოს და მოგეხსენებათ, რაც მოჰყვა 90-იანი, 91-იანი წლები, სამოქალაქო ომები და ჩვენი ყველა მონახაზი ამ მიმართულებით დარჩა როგორც მონახაზი მხოლოდ სწავლობ დიდი ხნით, ასე ვთქვათ, შემდეგ. 90-იანი წლებში როგორც კი გარკვეულად გამოისუნთქა ქვეყანამ, ისევ დაუბრუნდით ამას.
და ეხლა მე ამას არ გავყვები, რამდენიმე მინისტრი იყო იუსტიციის, რომელიც ამაში მონაწილეობდა, ენათმეცნიერების ინსტიტუტი იყო, მოგეხსენებათ, იყო მაშინ წამყვანი ამ პროცესში და პროექტი, საკმაოდ სოლიდური პროექტი მომზადდა სახელმწიფო ენის კანონის, მაგრამ ყოველ ეტაპზე ჩნდებოდა ის წინააღმდეგობა, რომელიც შლიდა ამ პროცესს. და მეოთხე გზის იყო უკვე მესამე გზის იყო, როდესაც სახელმწიფო ენის პალატა შეიქმნა 1977 წლიდან მეხსენებათ სახელმწიფო ენის პალატა არსებობდა და არსებობდა ის კომისიაც, რომელიც მოახსენეთ უკვე პრეზიდენტის დაქვემდებარებაში სახელმწიფო ენის კომისია და აი ამ პალატისა და ენათმეცნიერების ინსტიტუტის აქტიურობამ შესაძლებელი გახადა, რომ ფაქტობრივ სრულყოფილი სახელმწიფო ენის პროექტი მომზადებულიყო. მოვიდა 2002 წელი, დაიწყო განხილვა პარლამენტში პირველი სხდომა უნდა გამართულიყო და ჩვენ თვითონ ინტელიგენცია და ამ კანონ პროექტის ინიციატორები ძირითადად აღმოჩნდით იძულებული, რომ მიგვემართა პარლამენტისთვის, რათა შეეჩერებინათ განხილვა. იმდენად სერიოზული წინააღმდეგობები აღმოჩნდა ამ პროცესის წინაშე და მოვიდა რევოლუცია და ახალი ხელისუფლება. ახალმა ხელისუფლებამ ეს კანონ პროექტი არათუ თქვათ გადადო შემდგომი დროისთვის, არამედ საერთოდ დაიკარგა და ჩვენ ყალსაც ვეღარ მივაგენით ამ კანონ პროექტისას, რომელიც კიდევ მეორე დიალოგად იყო შემეხული და ის გარკვეული მონახაზები და ისინი შემოგვჭა რამდენიმე ადამიანს და დაუბრუნდი 13 წლის შემდეგ. მიღებული იქნა, ახლა მე ვატყობ დროშივე, რომ მომიტევეთ. ბატონ გიორგი იქნებ გადავიდეთ თარგმანის შესახებ. კი ბატონო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. ძალიან მიხარია, რომ თქვენთან ერთად ვარ. ამ სიტუაციაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია კომუნიკაციის ნებისმიერი საშუალება, რომელიც ერთმანეთთან დაგვაკავშირებს და ხმას მიგვაწვდენინებს ერთმანეთთან. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, გილოცავთ ყველას ამ დღეს, ქართული ენის დღეს. მნიშვნელოვანია, რატომაც არის ამაზე ბატონმა ავთანდილმა ცლად ისაუბრა, სხვათა შორის ინტერნეტ სივრცეში გამოქვეყნდა ხელმოწერები, რომელიც მაშინ გროვდებოდა ქართული ენის დასაცავად და რომელიც არის ძირითადად უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლებისა და მაშინდელი სტუდენტების ხელმოწერები და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რომ ჩემი ძალიან ბევრი უფროსი მეგობრის ხელმოწერა აქ ვნახე და მიამაყება, ეს ძალიან საამაყო ამბავია და განსაკუთრებით მიამაყება, რომ ამ ხელმოწერებში არის ჩემი ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლის ქალბატონი ფატი კურტანიძის ხელმოწერაც. ეს რაღაცა ერთგვარი ესტაფეტასავითაც არის თაობებს შორის, რომელიც რაც ქართული ენა არსებობს, ალბათ მას შემდეგ გრძელდება. ყოველთვის იყო ალბათ რაღაცა პრობლემა საქართველოს ისტორიის ყველა ეტაპზე, რომ ჩვენი ენა შეგვენარჩუნებინა, შეგვენახა, დაგვეცვა და გადაგვეცა მომდევნო თაობებისათვის და ამიტომ ეს მნიშვნელოვანი დღეა. გარდა ამისა, სანამ უშუალოდ ჩემ პრობლემატიკაზე, ანუ თარგმანის პრობლემებზე საუბარს დავიწყებდე, კიდევ ერთ თარიღზე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება. დღეს არის ბატონი გიორგი ახვლედიანის დიდი ქართველი ენათმეცნიერისა და მთარგმნელისაც სხვათა შორის ენათმეცნიერიც იყო და ის თარგმნი და ინდოირანისტი ძალიან დიდი ქართველოლოგი, რომელიც თარგმნიდა სპარსულიდან და არაჩვეულებრივი თარგმანები დაგვიტოვა. დღეს მე მგონი პირველად ხდება საერთოდ ისტორიაში, რომ მის საფლავთან ვერ გადიან მისი მოწაფეები და მოწაფეების მოწაფეები, ამიტომ მათ ვულოცავ ამ დღეს და მინდა საზოგადოებას მისი დაბადების თარიღიც ამ ფორმით მაინც შევახსენო. ეხლა როდესაც ვლაპარაკობთ სამაგიდო წიგნებზე, დღეს სხვათა შორის ვფიქრობდი, რომ ჩემი სამაგიდო წიგნი ორი წიგნია ძირითადად, რომელიც ამ წუთასაც მაგიდაზე მიდევს და მინდა ვუჩვენო ჩვენს მსმენელს ეს წიგნები. ერთი არის შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი და მეორე არის ვისრამიანი ქართული თარგმანი, რომელიც დაახლოებით იმავე პერიოდშია შესრულებული, როგორც იცით, როცა დაიწერა შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი. და მე რომ მკითხოს ადამიანმა, რომელი უფრო მნიშვნელოვანია, ვთქვათ, ქართული სიტყვიერების, სულიერების, ქართული მხატვრული აზროვნების განვითარების ისტორიისათვის, ვთქვათ, ორიგინალური ვეფხისტყაოსანი თუ თარგმნილი ვისრამიანი, შეიძლება პასუხის გაცემა გამიჭირდეს, იმიტომ რომ ორივე
ორივე არის თანაბრად მნიშვნელოვანი და თქვენ იცით ერთ-ერთი ვერსიაც არსებობდა იმის შესახებ, რომ ვისრამიანი შოთა რუსთაველის თარგმნილია, ასე ვთქვათ, იყო ასეთი ვერსიაც, ეს ვერსია შეიძლება მხოლოდ იმის გამო გაჩნდა, რომ მხატვრული თვალსაზრისით თარგმანი ვისრამიანისა ბადალია სწორედ და ტოლს არუდებს ორიგინალურ ვეფხისტყაოსანს ჩვენს სიამაყეს და ორივე ეს წიგნი არის თუ რამეს შეიძლება დავარქვათ საგანძური ეროვნული საგანძური და თუ რამეს შეიძლება დავარქვათ ვთქვათ ჩვენი სიამაყის საგანი არის ორივე ვეფხისტყაოსანისა და ვისრამიანიც ეს თავისთავად მეტყველებს იმაზე რომ თარგმანს არანაკლები მნიშვნელობა აქვს ამის მტკიცება არის ისულელე რომელი უფრო მნიშვნელოვანია ორიგინალური მწერლობა თუ თარგმანი ორივე თანაბრად მნიშვნელოვანია ორივე ერთი მდინარის ორი ძლავრი ტოტია რომელიც ერთმანეთს უნდა ერწყმოდეს და საბოლოოდ ემსახურებოდეს ვთქვათ აზროვნების განვითარებასაც ენის განვითარებასაც იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძის გამოთქმა რომ შეგახსენოთ რომელიც ყველასთვის ცნობილია არსებითი ნიშანი ეროვნებისა მისი სული და გული ენაა თუ ჩვენ ენა დავკარგეთ და ეს საფუძველი გამოგვეცალა ჩვენს არსებობას აზრი აღარ ექნება ჩვენ აღარ ვიქნებით არც ქართველები და შეიძლება ადამიანურადაც რაღაცნაირად ისეთები ვერ ვიყოთ როგორც ჩვენი ენის საზღვრებში და ჩვენი ქართულის ასე ვთქვათ მიმოქცევაში ვართ როგორადაც ვყალიბდებით. ეხლა სხვათა შორის ამაზე დაკვირვება არის ძალიან საინტერესო. ერთი და იგივე მწერლის წიგნი, როდესაც წაგიკითხავს, ვთქვათ, სხვადასხვა მე მქონია საშუალება, მაგალითად რომ მოვიყვანო ნიკოს კაზანძაკისი არის ჩემი უსაყვარლესი მწერალი და სხვადასხვა ენაზე ვკითხულობ ხოლმე კაზანძაკისის რომანებს და ყოველთვის ვფიქრობ, რომ თითქოს აბსოლუტურად ერთი და იგივეა, იდენტურია ტექსტი, კარგი თარგმანები შემხედრია, სხვადასხვა დონის მხატვრული თვალსაზრისით, მაგრამ სიზუსტის თვალსაზრისით იდენტურია ტექსტი, მაგრამ მაინც სხვა არის, როდესაც მშობლიურ ენაზე ამ ყველაფერს ყველა ენაზე სხვადასხვანაირად იკითხება, მშობლიურ ენაზე განსაკუთრებულად ჩანს ხოლმე ის, რაც ვთქვათ, დაფარულია ამა თუ იმ ტექსტში. ეხლა თარგმანი ყოველთვის იყო მნიშვნელოვანი ვისრამიანიდან მოყოლებული, ჯერ ერთი საიდან დაიწყო, ვთქვათ, ბიბლიის ძველი ქართული თარგმანები წინ უსწრებდა ორიგინალური მწერლობის ჩასახვასა და განვითარებას, როგორც ეს მიღებულია მეცნიერებაში, რასაკვირველია თარგმანმა მისცა დასაბამი ეროვნული და ორიგინალური მწერლობის განვითარებას და ყოველთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი საქმიანობა და მუდმივად ქართველები ახერხებდნენ იმას, რომ თავისი პირველხარისხოვანი თარგმანებისა და მართლაც გენიალური თარგმანების მეშვეობით და გენიალური მთარგმნელების მეშვეობით ყოფილიყვნენ მუდმივად საქმის კურსში რა ხდებოდა მსოფლიო სააზროვნო სივრცეში. როდესაც შენი ენის მიმოქცევაში შემოგაქვს უპირველესი წიგნები, ვთქვათ, დასავლეთში თუ აღმოსავლეთში შექმნილი უპირველესი წიგნები, მაშინ ხდები სრულფასოვანი წევრი მსოფლიო თანამეგობრობის და ეს ჩვენ ისტორიის ყველა ეტაპზე გვესმოდა და ამას აკეთებდნენ დიდი ძალისხმევის შედეგად ის ჩვენი გენიოსი ქართველები, რომელიც ამ საქმეს ადგენენ. თარგმნელის შრომა ვერასოდეს დაფასდება ადეკვატურად, იმიტომ რომ ეს არის უმძიმესი შრომა და რასაკვირველია ნებისმიერი ანაზღაურება, მატერიალური ანაზღაურება ახლოსაც ვერ მივა იმასთან, რა შრომასაც თარგმნელი ეწევა. თუმცა შეიძლება ამ და ეს კარგად ხდებოდა სხვათა შორის იმ ალბათ სახსენებელ საბჭოთა დროს, როდესაც 80-იან წლებში ჩვენ გვქონდა ასეთი უნიკალური ორგანიზაცია, მაშინ საბჭოთა კავშირისთვისაც კი უნიკალური ორგანიზაცია, მხატვრული თარგმანის კოლეგია, რომელსაც სათავეში ედგა ოთარ ნოდია და რომლის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, განშტოების საფუძველზე მერე შეიქმნა სწორედ ჩვენი კავკასიური სახლი და კავკასიურმა სახლმა გააგრძელა
თავის მრავალ პროფილურ საქმიანობასთან ერთად, საქმიანობის მრავალ პროფილთან ერთად გააგრძელა სწორედ თარგმანის ხაზიც, იმით რომ ჩვენ სხვადასხვა პერიოდში გამოვცემთ მსოფლიოს უმნიშვნელოვანეს ძეგლებს ქართულ ენაზე, აქ რაც კავკასიური სახლი არსებობს, მას შემდგომაც თუ ვინმე იყო, ვთქვათ, საქართველოში მთარგმნელი კავკასიური სახლის თანამშრომელი იყო, ვთქვათ, აღმოსავლური ენებიდან რომ ავიღოთ ვახუშტი კოტეტიშვილი კავკასიურ სახლში მოღვაწეობდა, ზეზო ამედულაშვილი კავკასიურ სახლში იყო, ლია ჩლაიძე კავკასიურ სახლში იყო, ჩემო ბატონო, დასავლური ენებიდან მთარგმნელები, ნაირა გელაშვილი ამ სახლის ხელმძღვანელია და ნაირა არ არის მხოლოდ ასე ვთქვათ ძალიან მაგარი მწერალი, ნაირა არის ასევე პირველხარისხოვანი მთარგმნელი, იმიტომ რომ დღეს თუ ვინმე თარგმნის ფილოსოფიურ ნაშრომებს გერმანულიდან ნაირა თარგმნის და ნაირას დამსახურებით აქვს ბევრი რამე, ერთი სიტყვით ეს არის ძალიან საინტერესო ორგანიზაცია, როდესაც მინიმალური ფინანსების ფარგლებში და აბსოლუტურად შეიძლება ითქვას ზოგჯერ ენთუზიაზმის ხარჯზეც კი, იმიტომ რომ ის პროექტები, რასაც ჩვენ ვაკეთებთ და ის შემოსავალი, რაც ამ თარგმანებისთვის იყო გამოყოფილი, რასაკვირველია, დიდი მადლიერებით ყველა ჩვენი დონორი ორგანიზაციისადმი, მაგრამ იყო უბრალოდ რომ ვთქვათ წახალისება ამ პროცესის, თორე ძირითადად ყველანი ჩვენ თავზე ვიღებდით ძალიან დიდ საქმეს და ახლა მარტო იმის გახსენება საკუთარ თავზე ბევრი ლაპარაკი არ მინდა, მაგრამ თუნდაც ის რომ ყურანი 12 წლიანი შრომა 4 წლის განმავლობაში დამთავრდა ამ კედლებში და დასრულდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამე იყო და ამ ხრივ გვაქვს მართლაც თავმოსაწონებელი, მაგრამ მე რა მინდა ვთქვა, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული ახლა კავკასიურ სახლზე ვილაპარაკე და თარგმანის პროცესი ასე თუ ისე ამ 80-იანი წლების მერე, რაზეც ვთქვი, რომ ჩვენ გვქონდა არაჩვეულებრივი ეს თარგმნელობითი კოლეგია, მაინც დინამიურად ვითარდება და ძირითადად ეს ხდება გამომცემლობების ენთუზიაზმის ხარჯზე. ჩვენ გვაქვს და ყავს რამდენიმე არაჩვეულებრივი გამომცემელი, რომელიც ძალიან კარგად გრძნობს სად არის საჭირო, ასე ვთქვათ, შევსება თარგმანებისა, რა ტიპის თარგმანებით უნდა შეივსოს და ყველა თავის თავზე იღებს ამ პროცესს, რომ რაღაცნაირად ამოავსოს სიცარიელეები, მაგრამ მუდმივად რაც კი ამ პრობლემატიკაზე ფიქრი დავიწყე, ჩემი საზრუნავი არის ერთი ის, რომ კონდეს თუნდაც ისეთი ორგანიზაცია თარგმანის საკოორდინაციო ცენტრი, რომელიც მთლიანად ამ პროცესს გაუწევდა კოორდინირებას. კოორდინირება ნიშნავს ბევრი საქმის მოგვარებას, გარდა ცენზურისა. ცენზურა სულაც არ იგულისხმება, აქ იგულისხმება ის, რომ ეს პროცესი გახდეს უფრო დინამიური, განისაზღვროს პრიორიტეტები, რაც მნიშვნელოვანი წიგნებია, ის ითარგმნოს ქართულად და ვიღაცა იყოს პასუხისმგებელი ამ თარგმანის ხარისხზეც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხი. ახლა ამას როგორც გითხარით, თავის თავზე იღებს რამდენიმე გამომცემლობა, მათ შორის ჩვენი ორგანიზაციის კავკასიური სახლის გამომცემლობაც და ასე თუ ისე ხარისხიანი თარგმანებიც გვაქვს და დინამიურად მიდის, მაგრამ უკეთესია ეს ყველაფერი სახელმწიფომ აიღოს საკუთარ თავზე, საკუთარი პატრონაჟის ქვეშ, კონდეს არ მოვერიდები პირდაპირ ვთქვა, იმიტომ თარგმანი ფუფუნებაც არის გარკვეულწილად, გარდა იმისა, რომ საჭირო საქმეა, თარგმანი არის ფუფუნება, ამას სჭირდება დიდი ფინანსები და მნიშვნელოვანია სწორედ სახელმწიფოს ინიციატივა ამ შემთხვევაში, რომ რაღაცა ესეთი ერთიანი ცენტრი შეიქმნას, სადაც არა მხოლოდ ქართულად თარგმნილ პროდუქციას უხეშად რომ ვთქვა და წიგნებზე იზრუნებენ, არამედ მნიშვნელოვანია პირიქით თარგმანის პროცესიც, იმიტომ რომ ჩვენ სრული, როგორც ახლა იტყვიან, ინტეგრაციისათვის მსოფლიოსთან ვდგავართ ამოცანის წინაშე, რომ არა მხოლოდ
აქეთ ვთარგმნოთ ქართულად, არამედ იქითაც გავაცნოთ ჩვენი ლიტერატურა, რომელიც სტოლს არუდებს მსოფლიო ლიტერატურას, თუნდაც თანამედროვე ეპოქაში. ოღონდ ზუსტად უნდა განვსაზღვროთ, რომელ ქვეყანაში, რომელი მწერალი, რომელი მიმართულება, რომელი ავტორი იქნება ქართველი მნიშვნელოვანი, რომ იმის მიხედვით მივიღოთ გადაწყვეტილებები ყველამ ერთად. ეს არ უნდა იყოს ერთპიროვნული გადაწყვეტილება, ოღონდ ხომ გეუბნებით, ჩემი წარმოდგენით, თუ ჩვენ სამომავლოდ ამაზე ფიქრს გადავწყვეტ, ეს ყველაფერი უნდა იმ მთავრობამ აიღოს საკუთარ თავზე, რომელიც ყველაზე ეროვნული მთავრობა იქნება ჩემი თვალსაზრისით. ეხლა თარგმანში უამრავი პრობლემაა, მათ შორის ბევრი როდესაც ითარგმნება და ეს პროცესი, როგორც გითხარით, საკმაოდ დინამიურია, რომ არა ვთქვა ინტენსიური მეთქი. როდესაც ბევრი ითარგმნება, ვერ ავწდებით გარკვეულ მდარე თარგმანსაც. და აქ არის კალკირების პრობლემები, ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ძალიან ბევრი კარგი მთარგმნელი გვყავს, მე ამ ხალხით ცოცხლობ, რომ გითხრათ და ეს არის თუნდაც პროფესიული სოლიდარობის გრძნობა მაქვს არაჩვეულებრივი ჩვენი მთარგმნელების სადმი, მაგრამ არის მეორე პრობლემა, რომ აი იმ თარგმანების ბევრი თარგმანის, რომელიც დღეს საქართველოში გამოდის, 90% სამწუხაროდ არის ბევრი გადასაყრებია მეთქი, მაგრამ გვერდზე გადასადები და ხელახლა სათარგმნელი, იმიტომ რომ პროფესიონალური მიდგომის ელემენტარული ნორმები არ არის დაცული ხოლმე, ამ პრობლემას ხშირად შევჯახებივარ. ახლა ჩვენ უარესი მდგომარეობა გამოგვივლია, როდესაც საბჭოთა დროს ითვლებოდა მაგალითად, რომ ქართული მთარგმნელობითი სკოლა არ არსებობს, საბჭოთა დროს წარმოგიდგენიათ, როდესაც განვითარდა ეს სკოლა და მართლა საუკეთესო შედევრები დაალაგდა ქართული თარგმანების, ითვლებოდა, რომ ქართული თარგმანი უარგისია, ჯობია რომ წავიკითხოთ რუსულად, იმიტომ რომ რუსები უკეთესად თარგმნიან. ეს იყო ჩვეულებრივი იმპერიული მითი, ეხლა ჩემი გაგებით, იმიტომ რომ რასაკვირველია, ამ უზარმაზარ რუსეთშიც იყო კონკრეტული ნაწარმოების სირთულეები და ბევრი რამ, სადაც ადამიანს გინდა რომ გადაამოწმოს საკუთარი თავი, სწორად გესმის თუ არა, ელემენტარულად სწორად ახმოვანებ თუ არა არაბულ ნაწერს, რუსულ თარგმანში საერთოდ გამოტოვებულია. ან ისეთი სასაცილო რამე წერია, რომ საერთოდ ახლოს არ არის იმასთან, რაც წერლის ჩანაფიქრია. ეს არ არის მხოლოდ კრიტიკა კრიტიკისთვის, ამით იმის თქმა მინდა, რომ ნებისმიერ დიდ პროცესს ახლავს თავისი სირთულეები, რომელიც უნდა აღმოიფხვრას შეთანხმებული მოქმედებით, საერთოდ პროფესიული სივრცის შექმნით, იმიტომ რომ როდესაც მე რაღაცას ვაკეთებ როგორც ერთი მთარგმნელი, მე უნდა მქონდეს პასუხისმგებლობის გრძნობა, რომ იმას ვიღაცა წაიკითხავს, შემფასებელი ეყოლება და ეს ქმნის უკვე პროფესიულად კონკურენტუნარიან გარემოს. და რასაკვირველია, მთელი ეს პროცესი მუშაობს და მოქმედებს ენის განვითარებაზე. კალკზეც რო ვიფიქრეთ, კალკიც რო ვახსენეთ, ეს კაცო ეს კლასტერიო რა საშინელი სიტყვაო და მეც მე ხამუშა, იმიტომ რომ პირველად ამ დღეებში გაჩნდა ცნება კლასტერისა, ხო? და მე მივხვდი, რომ რატომ აიტაცა ხალხმა, თქვა კლასტერი რა არის, ჯგუფია, ან წრია, ან რკალია. უნდა ეთქვათ, რომ აი ამ ჯგუფის ან დაჯგუფების, ან წრის, ან რკალის. და მე მივხვდი, რომ რადგანაც ენის შემოქმედი ხალხია, ხალხმა თავის და უნებურად ქვეცნობიერის დონეზე თავიდან აირიდა თავისი მშობლიური სიტყვის დაკავშირება ამ რაღაცასთან და გადაწყვიტა, შეიძლება ხო გეუბნებით, ეს არ ქონდა გაცნობიერებული, ენამ გადაწყვიტა, რომ აი ეს კლასტერი დააკავშიროს ამ რაღაცა საშინელებასთან და მეტი არაფერი, ჯგუფი და წრე და რკალი ამისაგან გამორიცხა. ასე რომ ზოგჯერ
ენა ჭკვიანი მექანიზმია, ძალიან ჭკვიანი, ცოცხალი არსება, მექანიზმი კი არა, ცოცხალი ჭკვიანი არსება, მან უკეთესად იცის რა გადაწყვეტოს. ეხლა ბატონ ავთოს მე მაგალითად დიდი სიამოვნებით მოусმენდი ირიბობიექტური პირის ნიშნების მოხმარებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს როგორც უკვე თარგმანის არა მთარგმნელს, არამედ თარგმანის რედაქტორს. ჩემთვის უკვე ძალიან დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ მე ვარ კანონმორჩილი ზოგადად და მით უმეტეს ვემორჩილები ენის კანონებს, მაგრამ მე ვგრძნობ, რომ აქ რაღაცა არის ან კაცრად დასაკანონებელი, ან უბრალოდ სათქმელია, რომ ეს განვითარების ამ ეტაპზე ასახავს ენის განვითარებას, ამიტომ ამას ხელი უნდა მიუშვათ. მაგრამ ეს არის პროფესიული საკითხები, ასე ვთქვათ, ეხლა უბრალოდ რაც მე მაინტერესებდა, ეს ვთქვი ზოგადი ტენდენცია, მე ვფიქრობ, საქართველოს განვითარებიდან გამომდინარე, დღევანდელობიდან გამომდინარე, ჩვენ ყოველთვის სასურველია რომ ვესწრაფოთ უკეთეს, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ რა შესაძლებლობები გვაქვს და ამიტომ როცა ამას ვითვალისწინებთ, მე ვფიქრობ რომ დღეს ჩვენ გვაქვს პირველხარისხოვანი თარგმნელობითი სკოლა, ძალიან კარგი ამქარი თარგმნელებისა, ძალიან კარგი პროფესიული ერთობა ქართველი თარგმნელებისა, რომლებიც დიდ საქმეს აკეთებენ და კიდევ თავის სიტყვას იტყვიან მომავალში. მე მგონი ჩავეტიე დროში, არ ვიცი. დიდი მადლობა ბატონ გიორგის. ჩვენ რადგან წაღან ტექნიკური ხარვეზის გამო ბატონ ავთანდილს შევაწყვეტინეთ საუბარი, ამიტომ დაუბრუნდეთ ის ბატონ ავთანდილ აქ ხართ? დიახ. ხა მე მგონი აქთენილია კავშირი და თქვენ საუბრობდით აი 2002-3 წლებიდან მოყოლებული სახელმწიფოს პოლიტიკაზე, არა და მოკედეს რასაც საუბრობდა ბატონო გიორგი, რომ მისი სურვილია ესე იგი რაღაც ორგანიზაცია შეიქმნა, რომელიც კოორდინირებას გაუწევდა რა თარგმანებს და შემდეგ პრინციპში ესეც ისევე როგორც ენის ნორმების დადგენის საკითხი და ის პოლიტიკა ესეც საუბრობდით, სახელმწიფოს ნების გამომხატველია და აგრეთვე იმის გამომხატველიც არის საერთოდ რა პოლიტიკა აქვს რა სახელმწიფოს არჩეული ბევრი მიმართულებით რა ეს მაგალითად თქვენაზეც საუბრობდით, რომ პარლამენტში არც კი შეტანილა განსახილველად 2004 წლიდან ის კანონპროექტიაზეც მუშაობდით, ამას მახსენებს იმას, რომ საერთოდ 2004 წლიდან მოყოლებული ჩვენი ქვეყნის პოლიტიკა, სახელმწიფოს პოლიტიკა ხასიათდებოდა აბსოლუტური დერეგულაციით ყველა სფეროში, რა ეკონომიკური სფერო იქნებოდა თუ სხვა და აი ენის საკითხსაც როგორ შეეხო რა ერთგვაროვანი პოლიტიკა ჰქონდა, ასე ვთქვათ, ყველა ერთთან მიმართებით. კარგი, ეს უბრალოდ ჩავთე, თქვენ გისმენთ ახლა. დიახ, აი ბატონმა გიორგიმ ბრძანა თარგმანებთან დაკავშირებით და რადგან ცოტა უკან დაუბრუნდით, ესე იგი აი ნაციონალების პოლიტიკა ენის სფეროში გამოიხატებოდა იმით სწორედ რომ ფაქტობრივ თარგმანი გამორიცხეს და მე შეგახსენებთ რომ ოფიციალური ეწინააღმდეგ ამას რომ ფილმები გასულიყო ეკრანზე ტიტრებით და არა თარგმანით. იქ ლაბარაკი ყოფილიყო იმ ენაზე, რომელზეც ის მიმდინარეობს, ინგლისურად, თურქულად და ასე შემდეგ და საშინელი გადაწყვეტილება. როდესაც ჩვენ დავაყენეთ საკითხი, რომ ეს სახელმწიფო ენის განვითარების ერთ-ერთი სფეროა თარგმანი, მათ შორის გამოსახულებების, ვთქვათ, ფილმების თარგმანი, თქვენ ხომ ნახეთ შემდეგ აი ამ პერიოდში როგორი თარგმანები იკეთება თუნდაც იმავე ფილმების ქართულად და გახმოვანებები, არა? ასე რომ, ბევრი ბატონი გიორგი სრულიად მართებულად აყენებს ამ საკითხს, არის სრულიად აუცილებელი. რა ფინანსებით წავა ამაში ეს სხვა არის და საიდან იქნება მოზიდული, მაგრამ ეს რომ სახელმწიფოებრივად რეგულირებული უნდა იყოს და სახელმწიფოებრივ ინტერესებს უნდა გამოხატავდეს, ეს არის უდაო ამ თვალსაზრისით და მე ორიოდე სიტყვით დავასრულებ იმას, რომ სახელმწიფო ენის კანონის მიღება კი მოახერხეთ 2015 წლის 22 ივნისს და ეს საკანონმდებლო ნორმაა და მეორე უნდა იყოს ინსტიტუცია, რომელიც აი ამ სახელმწიფო ენის ფუნქციონირების ზედამხედველი იქნება და ეს კანონით იყო
ძალისხმევით და მტრობის პირდაპირ ამ კანონის მიმართ დაბრკოლდა დეპარტამენტი შექმნა 2 წლით თავზე ის იძულებული გახდა ისეთი წერილი იწერებოდა მათ შორის ასავალ-დასავალში სამხილებელი ასე ვთქვათ რომ სახელმწიფო არ გონდა სახელმწიფო ენის უკვე მიღებულ კანონს იძულებული ისეთი გამოვიდა რომ ჩვენ ძალიან კარგად ვხედავთ რომ დეპარტამენტამდე ან 2 წლის წინანდელ ვითარებამდე რაც იყო იმაზე უკეთესი ნამდვილად არ არის დღევანდელი მდგომარეობა. მე ახლა აქამდე მორატორიუმი მქონდა ამ საკითხზე გამოცხადებული აღარ ჩავერთი ამ პროცესებში, იმიტომ რომ აქტიურად კვირიკაშვილის მეშვეობით სწორედ ჩემი გამოტიშვა იყო ერთ-ერთი ძირითადი ამოცანა აღმოჩნდა მაშინ როგორც ჩანს ერთ-ერთი ინიციატორი ამ საკითხის და დავადიმეთქი ამას, მაგრამ რომ ხედავ რომ ამბობ რომ ყველა ის მიმართულება რომელიც ამ დეპარტამენტმა უნდა მოაგვაროს და რა აზრის და რა იდეა ციდო ამ დეპარტამენტში ჯერ კიდევ განსახორციელებელია. მე მაშინ ხატაგებდი რომ გარე თვალით რაც ჩანს სარეკლამო სივრცე თბილისში თუნდაც ავიღოთ რომ ბაბილონის კონტროლსაკაც თავისიანობრივი გაფორმებით ერთ თვეში რომ ჩვენ რომ დეპარტამენტს შევქმნით კანონი მიიღებოდა დეპარტამენტში ერთ თვეში დაინახავს ხალხი ეფექტს ამ კანონისას. თუ რამე მოგვარდა ურთიერთობების კონფერენციები იქნება ქართულ ენას თავისი ადგილი აქვს, მაგრამ დანარჩენად არაფერი არ შეცვლილი. ეხლა ქალბატონო მარიკა სახელმწიფო ქართული სახელმწიფო ენის მდგომარეობა ყველა მიმართულებით ეს იქნება ოფიციალური გამოყენების სფეროში, ეს იქნება ტერმინოლოგიის საკითხი ცალკეულ დარგებში, ეს იქნება მასმედია, ეს იქნება უმაღლესი განათლების სფერო თუ სასკოლო განათლების სფერო, არის სრულად ახლებურად გადასასინჯი და მისახედი. ყველგან არის გაუარესება მოქმედი იმისათვის რომ შევაჩეროთ ეს პროცესი და სახელმწიფო ენის დანაგვიანების პროცესი და დავიწყოთ მოწესრიგება. საიდან უნდა დავიწყოთ? უპირველეს ყოვლისა იმ ნორმებზე რომ ვლაპარაკობთ, რომლებიც უკვე 9 წლის წინანდელია ეს ნორმები და ბატონმა გიორგიმ სრულად სამართლიანად დასვა საკითხი რომ პირის ნიშნები იქნება ეს თუ გარკვეული ფორმები, დაბოლოებები, თურმეობით და ამ შემდეგ ესენი ენის განვითარების შედეგად გადასინჯვას მოითხოვს და ახლებურ დაწერას მოითხოვს. არნოლდ-ჩიკოვოვა ამბობდა რომ ცოცხალი სალიტერატურო ენის ნორმა ვერ იქნება მუდმივი და გაყინული. ისიც ისევე განვითარებადია, როგორც სახელმწიფო ენა არის განვითარებადი. ამიტომაც ეს ამოცანა დგას ჩვენ წინაშე და ეს კარგად ჩანს ჩვენს პრესაშიც, თარგმანებშიც, სახელმძღვანელოების მასშტაბით, სიჭრელე და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ერთია რაც ჩანს, მე ამას განსაკუთრებით ხაზი უნდა გავუსვა, ერთია რაც ჩანს, ვთქვათ, გრამატიკულ ნორმებს კარგად ხედავს და სპეციალისტი, ფილოლოგები და არა მხოლოდ განათლებული ხალხი, ძველი თაობის განსაკუთრებით, კარგად ხედავენ, სადღაც პირის ნიშანი აქვს, სადღაც დარღვევა, მაგრამ და ლექსიკაში განსაკუთრებით. ლექსიკისა და ტერმინოლოგიის საკითხი, ეს არის ფაქტიკურად საცოცხლო მნიშვნელობის საკითხი, იმიტომ რომ ზოგადი კანონი არსებობს, რომ ქართულ ენას არ ეშინია უცხოისწყობის შემოსვლით. ბატონო გიორგი ესეც სამართლიანად აღნიშნა, მაგრამ ცნობილი ასეთი კანონი, რომ თუ რაოდენობრივი ცვლილება ძალიან რაღაც საზღვარს გადააჭარბებს, ანუ ძალიან დიდია, მაშინ ის გადადის ენის თვისობრივ ცვლილებაში, რაც უკვე შეუცვლელი პროცესია და ძალიან სახიფათოა. და ენაში არსებობს ისეთი ღრმა და უჩინარი თვალით უხილავი და ზოგჯერ სპეციალისტებისაც კი ძნელად ასანახი პროცესები, როგორც კორონავირუსია, სხვათაშორის და ასეთი კორონავირუსები ენას უჩნდება დრო და დრო, რომლებიც იწვევს ფაქტობრივ აი ენობრივი ბუნების გადაგვარებას და ახლა მე მინდა დავსვა ეს საკითხი და აი ჩვენ არქეოლოგიური სპეციალისტები ყვანან ბატონი კახას და ბატონი გიორგის აქ და გითხრათ აი მიაქციათ ყურადღება ჩვენი თანამედროვე ახალგაზრდობის ბგერითი სისტემა, ბგერები ქართული, ინტონაცია და განსაკუთრებით არტიკულაციური სხვათაში გამძლე ეს ფიზიკა აქტიურად და ის არ იცვლებოდა დროთაგან ბევრი ენის გავლენის ქვეშ ყოფილვართ და არტიკულაცია იხსნიდა ენას ქართული ძალიან ძლიერია და
აი ეხლა უცებ გააქართულებს ხოლმე, თქვა გატესტავ ახლა ამბობენ ხო, რაღაცა დატესტეს და უცებ გააქართულებს, იმიტომ რომ ზმნაში მოაქცე. ნახეთ თქვენ ბავშვების მეწყვილებას დააკვირდით, წინათაობის როგორია მათი საარტიკულაციო აპარატის მოქმედება. აღარ არის ქართული მოქმედება. ეს აპარატის ამას ძალიან მიხედვა უნდა და ჩვენ ვაწყებინებთ უცხოენის სწავლებას. ეს შემოიღო, ერთპიროვნულად შემოიღო მიხეილ სააკაშვილმა პირველი კლასიდან. იყო მესამე კლასიდან დაწყებული იყო, სხვადასხვა იმ დროს იყო ეს მიღებული თანამედროვე საქართველოს რეფორმის შემდეგ, მაგრამ მან შემოიღო 2008 წლის შემდეგ გასცა განკარგულება და პირველი კლასიდან დაიწყო და ბავშვს, რომელსაც ჯერ სახელმწიფო ენაზე, თავისუფლურ ენაზე არ აქვს ჩამოყალიბებული სამეწყვილო სისტემა და აპარატი და ბგერები, უწყებენ იმის ჩამოყალიბებას, რაც არ არის ის ბუნებრივი ბაზისი, რომელზეც უნდა განვითარდეს თუნდაც უცხოენების შესწავლა. და ეს ერთი ფუნდამენტია, რომელსაც ჩვენ უნდა მოვუარდეთ, ეს ნორმები ყველა ამ მიმართულებით აუცილებლად მოსაგვარებელი და რაც შეიძლება ოპერატიულად ტერმინოლოგიაზე უკვე მკითხარით, რომ არ არსებობს დარგი, რომელიც თანამედროვე ტერმინოლოგიას არ მოითხოვს და მე მინდა ასე ვთქვათ დღევანდელი დღის აღსანიშნავად გაჩვენოთ ჩემს კოლეგებსაც გაიხარდებათ ეს მეოთხე ტომი ქართული ენის განმარტებითი ლექსიკონის. მოგეხსენებათ, რომ ქართული ენის განმარტებითი ლექსიკონის ახალი რედაქცია გამოდის. ეს არის ფუნდამენტი სახელმწიფო ენისა, ქართველოლოგიის განვითარება ფაქტიურად ამ ფუნდამენტზე დგას. თუ იმ 50-იანი წლების განმარტებით ლექსიკონში 70 ავტორის ფაქტობრივად 70 ავტორის პარგლებში ძალიან მცირე მედი მის პრესის საფუძველზე იყო ის განმარტებითი ლექსიკონი შექმნილი. ამჯერად 700 ავტორს აჭარბა, მათ შორის ბატონი გიორგი ძალიან აქტიური ავტორია ჩვენი განმარტებითი ლექსიკონის დანიშნავი თარგმანი. ახლა მე რომ ჩავუტალო თანამედროვე და ეს არის სრულიად ახალი ეტაპი ლექსიკონის. ეს ლექსიკონი იყო 8 ტომეული, ფაქტობრივად 4 ტომით ფიზიკურად კი განახევრდა ეს სამუშაო. ნამდვილში 12 ტომი იქნება და 200,000-ზე მეტი ლექსილი გათვალებით, ანუ ქართული ენის ძალიან დიდი სიმდიდრეა და გაორმაგებული რაოდენობა ეს და ეს არის აუცილებლად და თქვენ წარმოიდგინეთ, ბატონო გიორგი, მინდა გითხრათ, თქვენს გამოსვლაში მე დავინახე გარკვეული გულის დაწყვეტა იმის გამო, რომ ყურადღება არის, აი ამასაც სახელმწიფოს ყურადღება არ აქვს. ჩვენ ვერ მივაღწიეთ იმას, რომ ამით ვიღაცა დავაინტერესოთ და ეს ლექსიკონი გამოდი 400-ოდე, 500-ოდე ცალი და პირველი ტომი, მეორე ტომი, მესამე, მეოთხე ტომი დევს. აი მე მინდა ძალიან დიდი დრო წაგართვით, მაგრამ ვერ ამოვწურდეთ ცხადია, ვერც სათქმელი, ვერც გულისტკივილი გამოხატეს სრულად, მაგრამ იმედი მაქვს, რომ აი კიდევ ერთხელ მადლობა კავკასიურ სახლს და თქვენ ქალბატონო მარიკა, რომ დღეს ჩვენ ვილაპარაკეთ ამ პრობლემას. უღრმესი მადლობა თქვენ. მნიშვნელოვანი იყო ამ საკითხზე ლაპარაკი და სწორედ სახელმწიფოს პასუხისმგებლობის დაყენება და აღნიშნა იმის ახლა რა ვითარება ამ მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი ერთ საათი გავიდა თითქმის და ამიტომ უფრო სწრაფად ნაგადეთ. ბატონო კახა, ახლა თქვენ გისმენთ, როგორც მოგახსენეთ მანამდეც, ბატონო კახა ისაუბრებს არაქართულენოვანი მოსახლეობის დასახლებულ რეგიონებში ქართული ენის სწავლების შესახებ. მოგეთ მოვსმინოთ მას. დიდი მადლობა თქვენს რომ შემოგვიყვანეთ. მადლობა მოგესალმებით პირველ რიგში. მოგილოცავთ ყველას ამ დღევანდელ დღეს. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ დღევანდელ დღეს საუბარი ისეთ თემებზე, რომლებიც და მოდით ასე ვქნათ, ასე იყო წინა გამომცემლებშიც და ალბათ უფრო კარგია რომ ჩვენ მიღწევებს და მიღწევებზე თავისთავად უნდა ვილაპარაკოთ, მაგრამ განსაკუთრებული ყურადღება სწორედ იმ პრობლემებზე, რომლებიც დღემდე არსებობს და აი სწორედ მე როგორც მივხვდი, კარგია რომ ვისაუბროთ სწორედ სახელმწიფოს დამოკიდებულებაზე ამ პრობლემების გადაჭრის მიმართ. აქ უკვე ალბათ ხედავთ ჩვენც რომ იცვლებიან ხელისუფლები, მაგრამ რატომღაც ეს დამოკიდებულება თქვათ, იცვლება ალბათ, მაგრამ უკეთესობისკენ რომ შეიცვალოს, ალბათ კარგი იქნება. მოდით ასე მე ასე დავიწყებდი. ძალიან ბევრი კოლეგისგან
და არა მარტო კოლეგისგან ეს გავრცელებული სტერეოტიპია და უცნაური სწორედ ის არის, რომ ძალიან განათლებული, თითქოს და ყველანაირად არ უნდა ჰქონდეს ასეთი ხედვა მაგალითად ჩემ კოლეგებს, მაგრამ მე ძალიან ხშირად გამიგია, რომ იცი რა, ახლა ეს მდგომარეობაც არის და აგერ კორონავირუსის პანდემიამ ეს კიდევ ერთხელ გვაჩვენა, აი ამ არაქართულენოვანი მოსახლეობით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში, ეს ძირითადად ეხება მაინც ქვემო ქართლსა და სამცხე ჯავახეთს, ამ რეგიონებში ძალიან მძიმედ არის მართლაც საქმე ეს ახლა მე სიახლეს არ ვამბობ სახელმწიფო ენის ფლობის თვალსაზრისით და დასკვნა ერთგვარია და სტერეოტიპი ვახსენე მე არის ის რომ აი ეს იმიტომ ხდება რომ მათ არ უნდათ სწავლა აი არ უნდათ მტრები არიან მიაჩნიათ რომ ახლა ვთქვათ საქართველო არ არის მათი სამშობლო იქით აზერბაიჯანი ვთქვათ აქეთკენ სომხეთი და მოკლედ რომ ვთქვათ დამნაშავე ამ შემთხვევაში არის ის ხალხი თვითონ ვინც აი ამ რეგიონებში ასე ვთქვათ გასახლებულია რა მოდით აი გადავიდეთ ახლა საბჭოთა კავშირის ეპოქაში ასე ვთქვათ იმიტომ რომ ახლა აი მე მგონი რომ გიორგი ცოტა ახალგაზრდა ჩვენზე თორემ მეც და ავთო კიდევ მაინც იმ ეპოქიდან მოვდივართ და კარგად გვახსოვს მაშინ რაც ხდებოდა რა ქართული იყო სახელმწიფო ენა ეს 14 აპრილი ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი არის თუმცა სახელმწიფო ენა იყო ის ოფიციალურად აი სწორედ 14 აპრილამდე და 14 აპრილს ჩვენ შევინარჩუნეთ ეს სტატუსი მაგრამ ავტომახსენა და მე გავიმეორებ ამას რომ მიუხედავად აი ამ სტატუსისა რეალური სიტუაცია იყო მაინც სხვა რა იყო ეს სიტუაცია იყო ის რომ ნუ რეალურად საბჭოთა კავშირის რომლის შემადგენელი ნაწილი იყო საქართველო რეალური სახელმწიფო ენას უნდა დავარქმევთ ოფიციალური ენა იყო რუსული და შესაბამისად ეს ჩვენი უმცირესობები აბსოლუტურად ვერ გრძნობდნენ ვერანაირ საჭიროებას აუცილებლობაზეც კი არ არის ლაპარაკი საჭიროებას ვერ ხედავდნენ იმისა რომ ესწავლათ სახელმწიფო ენა ყოველ სხვა შორის აი საბჭოთა კავშირის დროსაც სკოლებში ისწავლებოდა ქართული ნებისმიერ სკოლაში არაქართულენოვან სომხურენოვან რუსულენოვან აზერბაიჯანულენოვან მაშინ რუსულენოვან და აფხაზურენოვანი სკოლებიც იყო ყველგან იყო სავალდებულო ქართული ენის და ლიტერატურის შესწავლა მაგრამ ნუ ფაქტია ხომ ახლა ეს იყო ფორმალობა რეალურად არანაირი ქართული მაშინ არ ისწავლებოდა და ნუ შედეგი მივიღეთ ის რაც მივიღეთ დაიწყო ასე ვთქვათ გამოაცხადა საქართველო გამოაცხადა გავთავისუფლდით დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ და აი ხდება ახლა ის რომ პრაქტიკულად აი თითქმის 30 წელი გავიდა ხომ აი ცოტა გადარჩა და 30 წელი იქნება უკვე იმ დღიდან რაც საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა და ჩვენ ხედავთ რომ დიდი აი იცით რა ახლა როგორ ვერც კი შევადარებ თქვა იმ დროინდან მდგომარეობას მაგრამ აი არსებითი და რადიკალური ცვლილება განსაკუთრებით აი უფროს თაობაში ხომ ნუ რა თქმა უნდა არ არის და ამას თავისი მიზეზები აქვს აი ამ მიზეზებზე მინდა პირველ რიგში ვისაუბრო და შემდეგ ნუ რა თქმა უნდა ნაბიჯებზეც რაც გადაიდგა ზოგი სწორი, ზოგი არასწორი, თუმცა პირადად ჩემს აზრსაც მოგახსენებთ, ნუ რა უნდა გაკეთებულიყო და რა უნდა გაკეთდეს უახლოეს მომავალში, რომ ეს პროცესი, ამ პროცესის გაგრძელება არის ნუ ნამდვილად აი ძალიან საზიანო ქვეყნისათვის. მე მაინც ასე ვფიქრობ, რომ აი საჭიროებაზე მქონდა ახლა საუბარი ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს და სამწუხაროდ ამ საჭიროების დანახვება სახელმწიფომ ვერ შეძლო ამ ხალხისათვის. ანუ ძალიან ისეთ ერთი ორ მაგალითს მოვიყვან, აი არის მოგეცემთ თქვენ ახლა სახელმწიფო კანონი არსებობს ასეთი საჯარო მოხელის შესახებ, სადაც პირდაპირ წერია რომ საჯარო მოხელი ვალდებული ეწოდეს სახელმწიფო ენა. ნუ ახლა მე მგონი დიდი დაძაბვაგებებისა არ გვჭირდება იმისათვის რომ გავიხსენოთ უამრავი მაგალითი იმისა რომ აი ხსენებულ რეგიონებში მაგალითად პრაქტიკულად არანაირი მოთხოვნა
სახელმწიფო ენის წოდნისა, მეტიც არიან ახლა მაგალითად მართალია ის არჩევით თანამდებობაა და სხვა თემაა თითქოს, მაგრამ ახლა პარლამენტში რომ არიან დეპუტატები, რომლებმაც სახელმწიფო ენა არიციან, თავისთავად ეს რაღაც გაუგებრობა არა ელემენტარულად ამას არაფერი არ ქვია. აი ეს არის მე მგონი ერთ-ერთი უმთავრესი აი სახელმწიფოს მიერ ასაღები თავის თავზე, იმიტომ კანონი, მოდით ასე ვთქვათ, ახლა აი ენის კანონი ვახსენეთ. ენის კანონიც რეალურად ახლა ამ წუთას არის ქაღალდზე. ხო, აი ბატონმა ვისაუბრა ამის შესახებ. ისევე როგორც ახლა იგივე ეს კანონი მაგალითად საჯარო მოხელის შესახებ არის ქაღალდზე. კანონი სწორედ ის არის და ის კანონი კანონობს, რომელსაც თავისი ასე ვთქვათ აღსრულების მექანიზმიც ახლავს თან. კანონი უნდა შესრულდეს. ახლა ნორმებზე ვლაპარაკობთ. ნორმა არის კანონი. ნორმა იმიტომ უნდა დაიცვას, სწორედ რომ ის არის კანონი. აი, ბევრი ასეთ საკითხია, ანუ კონკრეტულ მაგალითებს რომ არ გავიკიდოთ, ხო, ფაქტია რომ ჩვენ როგორ ახლა ამ შემთხვევაში მე სახელმწიფო სპეციიდან ვერ ვილაპარაკებ ნამდვილად, მაგრამ სახელმწიფომ ვერ იზრუნა, ვერ გააკეთა ის რომ აი ეს საჭიროება სახელმწიფო ენის სწავლისა დაენახვებინა ჩვენ. ახლა მოდით თან ამ თავითვე შევთანხმდეთ ერთ რამეზე რომ სხვა არის იძულება და სხვა არის საჭიროების დანახვება. იმიტომ რომ არასწორია, მე პირდაპირ ვამბობ, მე მაგალითად არ ვეთანხმები იმ ხედვას, რომ ჩვენ უნდა ვაიძულოთ ვინმე სახელმწიფო ენა ისწავლოს. მაგრამ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, სახელმწიფო ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ ენის სახელმწიფო ენის ფლობა, ენის წოდნა მათ აი ყოველდღიურ საჭიროებაში, მათ ყოველდღიური საჭიროება იყოს. ახლა მოდით ესეც ვთქვათ, რომ ძალიან დიდწილად განპირობებულია ეს სიტუაცია, რაც დღეს გვაქვს იმ რეგიონებში, მაგალითად იმიტომ, რომ ენა რა არის? ენა არის ხომ პირველ რიგში აი ამ სოციალური კომუნიკაციის ინსტრუმენტი, კომუნიკაციის იარაღი და როდესაც ენობრივი გარემო არის სრულიად არაქართული და ეს ახლა მოდით ნუ ვილაპარაკებ ჩვენ ვთქვათ ქალაქებზე, უფრო დიდ დასახლებებზე, ახლა სამცხე ჯავახეთის და ქვემო ქართლის სოფლების უმრავლესობაში უბრალოდ ქართულ სიტყვას ვერ გაიგებ, არა? და შესაბამისად ძალიან ძნელია რომ თუნდაც აი მაქსიმალურად ახლა თქვენ იცით რომ ქართული სწავლება მაგალითად იმ არაქართულენოვან სკოლებში საათობრივად გაიზარდა. ვერ ვიტყვით ვერაფერს 5 საათი ისწავლება მაგალითად კვირაში. პირდაპირ შემიძლია მე ამდენი აი დიდი ხანი მართლა 20 წელია უკვე მე ამ საკითხებში თუ არ დაინტერესებული და მე შემიძლია სრული პასუხისმგებლობით გითხრათ რომ სულ აი გენიოსი მასწავლებელი რომ იყოს, სულ ბრწყინვალედ აი იდეალურად შედგენილი სახელმძღვანელოთიც რომ ვასწავლიდეთ სკოლაში იმ 5 საათის განმავლობაში წარმოუდგენელია ამ სწავლების შედეგად ჩვენ მივიღოთ შედეგი. უამრავი იცით რა, ახლა მე აღარ მინდა ესე მივყვე იმ მცირე ასე ვთქვათ პატარ-პატარა მიზეზებს და არგუმენტებს თუ რატომ გვაქვს აი დღეს ასეთი სიტუაცია. აი ორ საკითხზე კი გავამახვილებდი. დღემდე მაგალითად არის დღესაც კი აი ვერ ვიტყვი რომ ძალიან არის შეცვლილი სიტუაცია. აი ქართულის როგორც მეორე ენის სწავლება და ეს მეორე ენა სულ ძალიან ბევრს ეხამუშება. ახლა მეორე ენა ადამიანისთვის, იმ ადამიანისთვის, რომელსაც მაგალითად მშობლიური ენა არის სომხური ენა, ქართული იქნება მეორე ენა. ანუ აი აქაც აი რაღაცა დამოკიდებულებებიც გადასახედი არის, იცით, ჩვენი მხრიდან. თვითონ საზოგადოების მხრიდან, იმიტომ რომ აი მაგალითად მე მოგხსენებათ არსებობს ოფიციალურად არსებობს მაგალითად ასეთი მოსაზრება რომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ ამ უმცირესობების ასიმილაცია. არის ასეთი მოსაზრება. მე მაგალითად კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ
ამისი. ასიმილაცია და ინტეგრაცია არის ჩემთვის აი როგორც რა გითხრათ, აი აბსოლუტურად განსხვავებული ხედვა, განსხვავებული რაღაც პროცესი არა. მე ასე მგონია რომ აი თვით აი თავის დროზე მაგალითად იყო ასეთი განაცხადი, აი კახა ნომაია მაგალითად როდესაც ახალი დანიშნული იყო, ნუ ერთგვარად შეიძლება ითქვას პატრიოტული განაცხადი გააკეთა, რომ აი ჩვენ ახლა ამ არაქართულენოვანი სკოლები ეს რაღაცა ნონსენსია და ყველა სკოლა, ნუ ჩვენი მიზანი არის რომ ქართულენოვან სკოლებად გადავაკეთოთ. ახლა მოგეხსენებათ არის სხვათაშორის ასეთი თუმცა მე სხვათაშორის ძალიან რო ნახარ რომ რაღაც ობიექტური მიზეზები იყო იმისა რომ ეს პრაქტიკულად განუხორციელებელი დარჩებოდა მე ახლაც მიმაჩნია რომ ჩვენი მიზანი ეს არ უნდა იყოს ამ რეგიონებში. ჩვენი მიზანი სხვა რამე უნდა იყოს. ჩვენი მიზანი უნდა იყოს ის, რომ ჩვენ შევძლოთ ჩვენი მათთვის, ვისთვისაც მშობლიური ენა არის, მაგალითად სომხური, ბერძნული, რა ვიცი, აფხაზური, ოსური, ქართული, გავხადოთ მათთვის ისეთივე ვერ ვიტყვით, ახლა ვერასოდეს მშობლის ფაქტორს ეს ახლა მინდა სიტყვით, იმიტომ სხვადასხვა მოსაზრება არსებობს ამის თაობაზე და არის ასეთი მეორე ენის სწავლების და საერთოდ აი ძალიან ისეთი დიდაქტიკოსი, ძალიან ძლიერი ენების დიდაქტიკის ერთ-ერთი უდიდესი წარმომადგენელი კუინსი, რომელიც ნუ მამა ასე ვთქვათ, აი ამ თანამედროვე მიდგომების ენის სწავლების თვალსაზრისით, მისი პირველი თეზისი, თეორიული თეზისი ზუსტად აი პირდაპირ ემთხვევა, აგერ ბატონმა ავთომ ახსენა გოგიბაშვილის თემა და პირდაპირ ემთხვევა იმას, რომ მშობლიური ენის გარეშე მეორე ენის შესწავლას და თან მაღალ დონეზე შესწავლა, აქ ამაზეა ლაპარაკი არა, რომ ახლა ასე მე ინგლისურიც ვიცით ჩვენ და ფრანგულიც და ნუ ახლა ჩვენ როგორ ჩვენმა მოსახლეობამ და გერმანულიც და ზოგი პოლიგლოტია ასე ვთქვათ, ამაზე არ არის ლაპარაკი. აქ ლაპარაკია რომ ეს ენა არის სახელმწიფო ენა, რომელიც უნდა იყოს პრაქტიკულად ყველა სფეროში მისთვის გამოსაყენებელი, ასე ვთქვათ. შესაბამისად ახლა მე გადავალ იმ საკითხზე, რომ ჩვენ არ ვიყავით, აი საბჭოებში დაიშალა, დამოუკიდებლები ვართ, მაგრამ არ ვიყავით მზად და დღემდე შემიძლია ვთქვა, რომ აი ძალიან ესეთი სუსტი ნაბიჯები გადაიდგა იმისათვის, რომ ჩვენ სხვა მეთოდოლოგია შეგვეთავაზებინა მეორე ქართულის როგორც მეორე ენის სწავლების. ვერასწავლი ქართულს, არაქართულენოვან მოსახლეობას, ისე როგორც ასწავლი იმას, ვინც მშობლიური, ვისთვისაც ქართული არის მშობლიური ენა. 6 წლის ბავშვი რომ შედის სკოლაში, მაგალითად ქართულენოვანი, ქართველი ბავშვი, ხომ და იმავე სკოლაში შედის ბავშვი, რომელმაც ის 6 წელი, ნუ იმ 6 და 5 წელი თავიდან ბოლომდე ჩამოყალიბდა როგორც მაგალითად აზერბაიჯანულენოვანი მოლაპარაკე, მოსაუბრე, შეუძლებელია რომ მათ ერთი და იგივე მეთოდოლოგიური აპარატი შესთავაზოს. შესაბამისად, აი ეს ასე ვთქვათ, მეთოდოლოგია ჩვენთან პირდაპირ შეიძლება ითქვას, აი მხოლოდ რამდენიმე, აი ბოლო რამდენიმე წელია და რაც არ არის საკმარისი, მოდით ასე ვთქვათ, რომ ამან მოიცვას სისტემურად მოიცვას, აი ვთქვათ, სამცხე-ჯავახეთის თუ ქვემო ქართლის რეგიონები. მე ახლა სისტემურობას ხაზს უსვამ, იმიტომ რომ რასაკვირველია, ყავს ბრწყინვალე პედაგოგები ყავს. აი ახლა აი ეს ტელესკოლის ისა რომელიც მე სხვათა შორის ახლა განსხვავებული აზრია, ზოგი აღთოვანებულია, ზოგს საშილად არ მოსწონს, მაგრამ მოდით რა შევხედოთ ახლა იმ სიტუაციიდან, რა სიტუაციაც დღეს არის, არა? სხვა არხი, სხვა გზა არ არსებობს, რომ ჩვენ შევძლოთ მოცვა ამ მართლაც დიდი თელი საქართველოს მასშტაბების არა და ახლა რა თქმა უნდა არ არის ეს იდეალურისგან შორს არის, ნუ ახლა მე ამ შემთხვევაში ვთქვათ, ქართულის როგორც მეორე ენის და საერთოდ არაქართულენოვანი მოსახლეობისთვის განათლების საკითხებზე საუბრობ იმავე ამ ტელევიზიის მეშვეობით ასე ვთქვათ და ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ არიან მასწავლებლები, მაქვს მე თვითონ პირადად მართლაც აი ბრწყინვალე შედეგების მქონე მასწავლებლებთან შეხება, მაგრამ ეს არის, როგორ გითხრათ, აი წერტილოვანი
ერთჯერადი დარტყმები შეიძლება ასე ითქვას და ვერანაირ სისტემურად ვერანაირ ცვლილებას ეს ვერ მოგცემს და ვერ განაპირობებს. ცალკე საკითხი არის ესეც არის რა თქმა უნდა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ პრობლემა ფაქტორი იმისა რომ ჩვენ ვერ მივდივართ ესეთი დიდი ნაბიჯებით წინ მაგალითად სახელმძღვანელოების რესურსების საკითხი არ მიდის ამ ხრივ მუშაობა რა როგორ არა პირადად მე მაგალითად დაახლოებით 30-მდე პროექტში მაქვს საერთაშორისო საერთაშორისო დონორების დახმარებითაც და მათი ფინანსური მხარდაჭერითაც მაგრამ კიდევ ვიმეორებ ახლა ერთი ორგანიზაცია, ერთი პირი, ერთი კარგი მასწავლებელი, 5-10 იყოს, ხომ? ამას ვერ ახერხებს, სისტემურ ცვლილებას ვერ ახერხებს. ანუ არის გასაკეთებელი, გადასადგმელი, რადიკალური და ძალიან ისეთი ყოვლის მომცველი ნაბიჯები და ამისთვის არ აღმოჩნდა მზად სამწუხაროდ უკვე რამდენი ხელისუფლება გამოვიცვალეთ და ჯერაც ვერ ვხედავ მე მზაობას ვთქვათ უმაღლესი იერარქიებიდან, ასე იმიტომ რომ ეს მაინც პოლიტიკის საკითხია. რას გულისხმობ? ახლა მოდით ძალიან დიდი დრო არ წაგართვათ, ორიოდე სიტყვით ვიტყვი, მე უკვე ვახსენე ეს რომ ვთქვათ ქართულენოვანი და სომხურენოვანი და აზერბაიჯანულენოვანი სკოლები, რუსულენოვანი, ესენი გვაქვს ახლა, აფხაზურენოვანი გვაქვს, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი კონტროლს აღარ ექვემდებარება, ოსურენოვანი იყო და პრაქტიკულად აღარ არსებობს, სამწუხაროდ უნდა იყოს მე თუ მკითხავ, მაგრამ ამ სკოლების, ასე ვთქვათ, არსი ნებისმიერი ამ სკოლის, რომელიც მე დავასახელე, მათ შორის ქართულენოვანის, არის ის, რომ ისინი არის მონოლინგვური მოდელით გაკეთებული, ასე ვთქვათ, შექმნილი სკოლები. მონოლინგვური მოდელი კი გამორიცხავს, პირდაპირ ვამბობ, გამორიცხავს თუ სხვა დამატებითი ფაქტორები არ არის, ახლა მე ყოფილა შემთხვევა, რომ ჩემთან უგამათია თუ როგორ ახლა ჩვენ ხო თავის დროზე რუსული მაგრა გვასწავლეს, არა? ახლა სკოლაში და მართლაც ახლა საშუალო სკოლა დამთავრებული რუსულს ფლობდა. მეტნაკლებად რა თქმა უნდა ახლა აქაც დააჩნდა, მაგრამ ეს არ იყო სკოლის დამსახურება. ეს სხვა რამის დამსახურება იყო, არა? და ვიცით, რისი დამსახურებაც იყო ეს. მაგრამ იმავეს, რა თქმა უნდა, ვერ ვიტყვით ინგლისურზე, არა? ახლა სკოლის მასალით მე ინგლისურის მწოდნე ჩემი თაობის ყოველ შემთხვევაში კაცი არ ვიცი, ეს წარმოუდგენელი იყო. ახლა სხვა საკითხი არის, ის ვისთანებზე გელაჩარკვიანთან თუ ემზადებოდა და სხვა კარგ, ასე ვთქვათ, სიტუაციებში და სხვა კარგ მასწავლებლებთან ეს სხვა არის. მე ისევ და ისევ სისტემურ დონეზე საუბრობ და შესაბამისად, ეს სიტუაცია დღეს მეორდება. ანუ ჩვენ ისევ იმავე პრინციპით, ისე ვაგრძელებთ. ანუ რის თქმა მინდა, ჩემი შეთავაზება, ჩემი წინადადება და მე მართლა მინდა იმის თქმა, რომ შემიძლია ახლა იმის თქმა, რომ ერთგვარი ამდენი წლის მართლაც ძალიან ინტენსიური მუშაობით და მათთან ესეთი ხანგრძლივი მოთხოვნებით, ზეწოლით, ასე ვთქვათ, რა ზეწოლის გვაქვს, მაგრამ მაინც სამინისტრომ მე ვფიქრობ, რომ ამ ყოველ შემთხვევაში ბოლო წლებია რაღაც ნაბიჯების გადმოდგმა დაიწყო. ანუ ინსტიტუციურ ცვლილებაზეა ლაპარაკი, ანუ მოდელი არის შესაძლებელი. ლაპარაკი არის სწორედ იმ მოდელზე, რომელიც ჩვენთვის ახლა მოდით რა ვთქვათ, მისაბაძია. ბალტიისპირეთის ქვეყნების მაგალითი აგერ ბატონმა ავტომატს მოიყვანა. ძალიან კარგი მაგალითია იმ ხრივ, რომ მათ შეძლეს ეს. მათ პრაქტიკულად მოახერხეს, განსაკუთრებით მაგალითად ესტონეთზე რომ ვისაუბროთ, ესტონეთმა შეძლო ის, რომ მისი უმცირესობების და თქვათ ჩვენზე გაცილებით უარესი მდგომარეობა აქვს ამ მხრივ, უარესი ახლა რა თქმა უნდა ბჭყალებში მე პრობლემას ვერ ვხედავ, რომ უმცირესობა დიდია და ბევრია. არ არის ეს პრობლემა, მეცაც გეტყვით, მე სიმდიდრედ აღვიქვამ ამას, მაგრამ მათ მოახერხეს, რომ ეს უმცირესობები ჩაერთოთ ამ ერთიან პროცესში, ენობრივ, ასე ვთქვათ, გარემოში და დღეს პრაქტიკულად თქვენ ვერ ნახავთ ესტონეთში მაგალითად ვერც
დიდს და ვერც პატარას, რომელმაც არ იცოდეს სახელმწიფო ენა, ესტონური ენა. ჩვენთან, მოგეხსენებათ, რომ არათუ აღარ ვლაპარაკობ უკვე ასაკიან ადამიანებზე, სკოლებშიც ჯერ კიდევ არ არის და ამ სავარაუდოდ კარგ ახალი არ იქნება თუ რაღაც რადიკალური ნაბიჯებს წავიდნენ არ გადავიდა სახელმწიფო არ იქნება შედეგი. არ იქნება შედეგი, იმიტომ რომ რაც არ უნდა მასწავლებელი გაუშვათ კარგი, მხოლოდ აი ამ 5 საათიანი დაკვეთილით თუ თანამდევი რაღაცა ფაქტორები არ ახლავს, ასე ვთქვათ, თან არაფერი ძალიან გამოგვივა. ანუ მე მაგალითად რაღაც გაუგებარად რომ არ დასრულდეს ეს ჩემი ნათქვამი, იმიტომ რომ ახლა ვხედავ თქვი პრობლემები დავასახელე და თითქოს გზას ამ. ერთადერთი გზა ეს არის ეგრეთ წოდებული ბილინგური განათლება, ეს არის მოდელი ეგრეთ წოდებული კლილ ენისა და საგნის ინტეგრირებული სწავლება, რომელიც უკვე კონკრეტულ საგნობრივ მიმართულებებზე, მაგალითად, ახლა უკვე დაიწყეს, რო ვთქვი, რომ სამინისტრო რომ რაღაც ნაბიჯები გადამოდგა, მეთქი, დაიწყო უკვე ლაპარაკი, რომ მაგალითად ბუნება, რომელიც და ჩვენ დავიწყეთ სხვა შორის, აი სწორედ იმის გათვალისწინებით, რომ მშობლიური ენის სწავლა და ეს განმტკიცება უნდა მოხდეს და მხოლოდ შემდეგ უნდა დავიწყოთ, ასე ვთქვათ, აი სხვა ენების აშენება. სწორედ აი მესამე მეოთხე კლასიდან უკვე დავიწყეთ უკვე საპილოტე პროექტია მაგალითად ბუნების სწავლება უკვე მეორე ენაზე. ანუ ენა მხოლოდ სასწავლო საგანი კი არ უნდა იყოს, როცა სამიზნე გვაქვს ჩვენ ამ ენის სწავლა, არა შესწავლა, სწავლება. არამედ ის უნდა იყოს სწავლების ენა და ეს არის სრულიად სხვა. და თან ეს ასე შეიძლება ვიღაცამ ძალიან მარტივ აბარაღას ერჩი ქართულენ ჩვეულებრივ ქართულ სექტორებს, რომელიც თავიდან ბოლომდე ქართულადაა ყველა საგანი. არ არის ასე. ამას სჭირდება ძალიან ძლიერი მომზადება, ამას სჭირდება განსაკუთრებული სხვანაირი მეთოდოლოგია და რაც მთავარია, კარგად გადანაწილება, აი ესე ასაკობრივად სხვადასხვა კლასის თვალსაზრისით, თუ რომელ საგნებში შედის, როგორ შეგაქვს ეს ენა და ახლა მოდით ასე ვთქვათ, რესურსი კი გვაქვს ახლა ამ წუთას ამის, სამწუხაროდ არა, მაგრამ ჩვენ რომ ეს მაგალითად 10 წლის წინ დაგვეწყო და მე სრული პასუხისმგებლობით 10 კი არა მეტიც 2006 წელს ჩვენ უკვე საუბრობდით და მეცაც გეტყვით იმდროინდელ მაშინდელ სამინისტროსთან, სამწუხაროდ მე გადადეს უბრალოდ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად დავდეთ აი სწორედ სტრატეგია ბილინგური განათლების, მულტილინგური განათლების სტრატეგია, რომელიც აი ამ გარკვეულს მათ შორის მასწავლებელთა კორპუსის მომზადებას, მათ შორის რესურსების შექმნას და ასე შემდეგ, ამას ყველაფერს ასე ვთქვათ, ესე ნაბიჯ სახავდა. სამწუხაროდ აი კიდევ როგორც ბატონმა ავთომაც და აგერ გიორგიმაც ისაუბრეს, სამწუხაროდ აი ესეთი მნიშვნელოვანი წამოწყებებსაც ვერ ახლა წამოწყება ახლა ის, მაგრამ აი ეს სახელმწიფოს მხრიდან ძალიან იგნორირებულია მეტი რომ არ ვთქვათ და ყველა სფეროში როგორც მე უყურებ, ყველა მიმართულებით სამწუხაროდ არის ასე. აი ეს რა ვიცი, მაქსიმალურად ვეცადე რომ მოკლედ ჩავტყუილიყავი, ასე ვთქვათ, მე მგონი მაინც გადავაჭარბე. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო კახა. დიდი მადლობა და მადლობა რომ აღნიშნეთ აგრეთვე ბალტიისპირეთის გამოცდილებას, რაც თქვით ესტონურ ენასთან დაკავშირებით, რომ მცირესობები ახერხებენ, რომ მოკლედ ეს ასიმილაცია კი არ არის, რომელიც როგორც დაკარგონ, თქვათ, მშობლიური ენა, არამედ უბრალოდ სახელმწიფო ენა სწავლობს ყველას სათანადო დონეზე და ეს იმისთვის არის საჭირო, რა თქმა უნდა, რომ გაუცხოება არ არსებობდეს ჯგუფებს შორის, არა საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის და თქვათ ერთიან საზოგადოებად შედგეს მოსახლეობა. მოკლედ დავამატებდი ერთ აი მაგასთან დაკავშირებით, სხვათა შორის ძალიან საინტერესო ექსპერიმენტს ვერ ვიტყვი, იყო ასეთ შემთხვევა, 2001 წლიდან სამცხე-ჯავახეთში დავიწყეთ ჩვენ მაშინ საჯარო მოხელეებზე იყო გათვლა, რომ მათთვის აი ქართული უნდა გვესწავლებინა.
პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ აი პირველი ჩვენი ასვლა, აი მაგალითად მე პირველად რომ გავედი, კარგად მახსოვს, ზამთარი იყო და ქვები დავიშინეს. როგორ ვედავდით, რომ ქართულს ვასწავლე, იმიტომ რომ აი вы хотите отнять наш родной язык და რაღაცა ესეთი იყო. მე ამას აი ყოველგვარი ქვები ახლა ნუ თავში არ ვხვდები, მაგრამ მაგანას მაგალითად ქვა რამდენიმე ქვა ესროლეს, აი რაღაც გაწევ-გამოწევაც იყო მაშინ თუ არ ვცდები ბელა ტიფურიაც იყო, მაშინ მინისტრის მოადგილე იყო. ნუ მოკლედ ვთქვათ, ამას რა მნიშვნელობა აქვს? იყო ძალიან ცუდი დახვედრა. აი ნახეთ მაგალითად ჩვენ რა გავაკეთეთ. ჩვენ მათ უთხარით, რომ აი ახლა ყველა თქვენს სომხური ენის მასწავლებელს, ყველა თქვენს აზერბაიჯანული ენის და ლიტერატურის მასწავლებელს, ჩვენ ახლა აგერ ჩამოვიყვანთ გადასარევ ექსპერტებს, დიდ იმებს, ასე ვთქვათ, მეთოდისტებს და აი თქვენ მასწავლებლებს მოვამზადებთ, გადავამზადებთ. ანუ ხაზი გავუსვით იმას, რომ ჩვენ თქვენ მშობლიურ ენას კი არ ვერჩით. პირიქით, აი გეხმარებით იმაში და მართლაც უწრფელი იყო ეს ჩვენი დამოკიდებულება, ისევ და ისევ აი იმ თავარი იდეიდან ამოსვლით, რომ მშობლიური ენის შემდეგ უნდა მოხდეს თუ არის კარგად მშობლიური ენა, ну ეს არის ცნობილი სიტყვა ტრანსფერი უნარებისა, კითხვისა, წერისა, ლაპარაკის, მოსმენისა, რომელიც თუ მშობლიური ენაზე არ განვითარებული, გამორიცხულია რა, ახლა რო უცხო ენაზე, მე ახლა უცხო ენას შეგნებულად არ ვახსენებ, თუმცა ეს პოლიტიკური მომენტი არის მეორე ენაზე მოხდეს ამის ტრანსფერი. და აი ამის მერე პირდაპირ ამას გეუბნებით, ამას აი რაც მე გავიარე პირდაპირ ნაბიჯ-ნაბიჯ. 2005-2006 წლებში მსგავსი ინციდენტი არასოდეს არ მოხდა. იმიტომ რომ ის დარწმუნდა. გამიგეთ, ახლა მე არ ვლაპარაკობ, რა თქმა უნდა, იქ ცენტრიდანული ძალების მუშაობა, ახლა რუსეთი მუშაობს. ახლა ახალქალაქში იდგა მოგეხსენებათ ის რა ქვია არმია, რუსული ის იყო, სანამ გაიყვანდნენ და მთელი დღემდე არსებობს ის სისტემა, რომელიც სამწუხაროდ აი სწორედ რუსული გერუს მიერ იყო აი ესეთი ანტი დამოკიდებული და აი ხალხს რომ ნახოთ ახალქალაქის და იგივე ვთქვათ აი ნინოწმინდის მოსახლეობა განსხვავებულია. იცით აი იმ რაღაცა შებოჭილი, რაღაცა ზეწოლა რაც იყო ისა მაინც აი ნამდვილად იგრძნობა რა დღემდე. თუმცა ახლა შედარებაც არ შეიძლება, რასაკვირველია, უფრო უკეთესობა ამ ხრივ გვაქვს. თუმცა სისტემური ცვლილებებისკენ აი ჯერ გავთ ნაბიჯებს. ბოდიში რა კიდევ ძალიან პირიქით დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მოკლედ ესე იგი ჩვენ მოგეხსენებათ რომ პირდაპირ ეთერში ვართ ახლა და ერთი კითხვა დაისვა, მოკლედ ენის გაციფრულების საკითხი წამოსწია ჩვენმა მაყურებელმა და თქვათ იქ მიუთითა რამდენიმე ვებგვერდი, რომელიც ამ საქმიანობას ეწევა. აქამდე მე არ მქონია ამაზე ინფორმაცია და ესე იგი კითხვა მდგომარეობა შემდეგში რომ რა პროექტები არსებობს, რომელშიც რიგით მოქალაქეებს შეუძლიათ ჩართვა, თუ გაქვთ რამე ამის შესახებ ინფორმაცია თუ ან კიდევ უბრალოდ რომ ვისაუბროთ ენის გაციფრულების საკითხის შესახებ ორიოდე სიტყვათ, იმიტომ რომ ეხლა რაც მოგეთ თელი ჩვენი დრო განსაკუთრებით ალბათ კარანტინის მდგომარეობაში, ესე იგი ინტერნეტში ვატარებთ ხო ძირითად დროს და შემდეგ და ესე იგი ნახევარი ცხოვრება მაინც ჩვეულებრივ პირობებშიც გადმოსული არის ინტერნეტში და აუცილებელი ხდება ეს სწორედ ქართულ ენას ალბათ ერთ-ერთი მთავარი საფრთხე, როგორც ესეთი შეუქმნა ინტერნეტის შემოჭრა ჩვენ ცხოვრებაში და აუცილებელი და საჭირო არის რომ ვთქვათ ეს სივრცეც ვაქციოთ იმ ერთ-ერთ დარგად, რომელზე აზროვნებაც, არსებობაც, ესე იგი ფუნქციონირება შეუძლია ქართულ ენას რა, ასე ვთქვათ. მოკლედ მე რაც ინფორმაცია მაქვს შემიძლია ამაზე ვილაპარაკო, ესე იგი.
ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა ეგეც საკითხი, ენის გაციფრულების საკითხი, იმიტომ რომ თუ გინდა შენ მართლა დროსთან შესაბამისობაში მოვიდეთ და დროს აუწყოთ ფეხი, აუცილებელია რომ ინტერნეტ ტექნოლოგიები მაქსიმალურად გამოვიყენოთ ისევ ქართული ენის განვითარებისათვის. მე ვიცი რომ ენათმეცნიერების ინსტიტუტში კერძოდ მარინე ბერიძე არის ასეთი ძალიან კარგი ენათმეცნიერი, რომელიც გარკვეულ ესე იგი საიტი აქვს შექმნილი თავის სადაც ხდება ძალიან დიდი მასალის გაციფრულება. ეს მოიცავს ქართული ენის ლექსიკონებს, ძირითადად ყველანაირ მასალას, რაც კი შეიძლება არსებობდეს ამა თუ იმ სიტყვასთან დაკავშირებით ქართულ დიალექტებში და მე ამას პრაქტიკულად ვიყენებ როგორც თარგმნელიც და როგორც მეცნიერიც და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა საჯაროდ ქალბატონ მარინე ბერიძეს იმისათვის, რაც მან გააკეთა და რაც მთავარია იმ პერსპექტივისათვის, რასაც კონკრეტულად ეს ციფრული პროექტი ხსნის, იმიტომ რომ შლის და გადაგვიშლის, იმიტომ რომ აქ შეიძლება უამრავი პატარ-პატარა, ასე ვთქვათ, შენაკადები მიებას თვითონ ამ კორპორას ესე არის და შეუძლია დაინტერესებულ მკითხველს თვითონ მოძებნოს მერე და მაძიებელ კაცს და ეს იქცევა უზარმაზარ, ასე ვთქვათ, საბადოდ ქართული ენისა, რომელიც უნდა აითვისოს ადამიანმა და ყველანაირად გამოიყენოს დღევანდელ დღესთან შესაბამისობაში. არ ვიცი, ალბათ სხვაებიც რაღაცას დაამატებთ უნდა და ქართული მარიკა, აი ამ მიმართულებით რამდენიმე ჯგუფი სერიოზულად მუშაობს. ეს არის პროგრამები, სპეციალური პროგრამები, მათ შორის, ესე იგი, ეს კორპუსის მიმართულებით და მათ შორის ავტომატური თარგმანის მიმართულებით. ეხლა ჯერჯერობით ისეთი შედეგები არ აქვს, მაგრამ აი მაყურებელს, მომხმარებელს შეუძლია მაგალითად აკრიფოს, Google-ის ძიებას შეუძლია აკრიფოს ქართულად, ქართული ენის კორპუსი ის გამოიყვანს იმას სათანადო საიტს და იქ არის რამდენიმე ვიდეო თავმოყრილი. ეს არის თავმოყრილი, ეს არის აი რაც ბრძანის ენათმეცნიერების ინსტიტუტის გარდა ამისა შეუძლია აკრიფოს ლათინურად ლათინურია იმით იკე CTG და შევა ენათმეცნიერების ინსტიტუტის საიტზე, რომელზეც პირდაპირ არის განთავსებული განმარტებითი ლექსიკონი, სხვადასხვა თარგმნითი ლექსიკონები, დიალექტური ლექსიკონები, ძალიან ბევრი ლექსიკონი არის ციფრულ ფორმატში გააქტიურებული და შეუძლია უკვე ავტომატურად გამოყენება. და აი ეს დღეჯერჯერობით ეს არის და ესე უნდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი ის რასაც კანონი გულისხმობდა, სახელმწიფოებრივად მისახედი სახელმწიფო პროგრამა უნდა ყოფილიყო, ეს არის სწორედ ციფრული უზრუნველყოფა ქართული ენის, იმიტომ რომ ეს მიმართულება არის მთავარი საშუალება და მე მგონი ერთადერთი საიცოცხლო საშუალება, რომ ჩვენ ევროპული ოჯახის, ევროპული ენების სრულფასოვანი პარტნიორი ვიყოთ. ევროპაში ასეთი ცნება შემოიღეს, ციფრული სიკვდილი. აი სულ ამ ცოტა ხნის წინ და ამბობენ, რომ ის ენა, რომელიც ფეხს ვერ აუწყობს ციფრული ტექნოლოგიების განვითარებას, ჩამორჩება და ელოდება სიკვდილი როგორც სახელმწიფო ენას. და ჩვენი რესურსები არსებობს აიმისო, რომ არ ჩამოვარჩენთ ამ პროცესს და არ ვიყოთ განწილი ამ მეთოდაგუფაროს მეორებრო. სათანადო პოლიტიკა სახელმწიფო და სჭირდება იმ პროექტების ფუნქციონირება, რომელიც ესე ვთქვათ გზით აქ კიდევ მეორე რამდენიმე ჯგუფი ავტონომიურად მუშაობს და ზოგჯერ ისეა ამ ჯგუფების, რომ ისინი ერთმანეთის ენას ვერ უგებენ ერთმანეთს. ეს კი უნდა იყოს სახელმწიფოებრივად აწყობილი როგორც საათი ისეთი მექანიზმი, რომელიც ჩვენ იმ დიდ ჩამორჩენას, რომელიც ევროპულ ენებთან მიმართებით გვაქვს, მე მეტად აღარ გავაგრძელებთ, რომ ძალიან დიდი დრო წაგარდით. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა. მე მგონი საბოლოოდ დასასრულს მივახო და ჩვენ შეხვედრა
საათნახევრის განმავლობაში მიმდინარეობდა. შეიძლება ერთ რაღაცას ვიტყვი და დავასრულებ, იმიტომ რომ მე ველოდებოდი რომ ბატონი ავთანდილი იტყო და ამას, იმიტომ რომ ის განდებოდა ენათმეცნიერების ინსტიტუტის დირექტორს, ჩვენი შეხვედრა ერთ რაღაცაზე რომ არ გავამახვილო ყურადღება და უпростоრად ჩემი ძალიან შინაგანი პირი არ გითხრათ, რომ ენათმეცნიერების ინსტიტუტის შენობა, სადაც ტრადიციულად ეს ინსტიტუტია და მუშაობს, ხო? ინგრევა ფაქტიურად, ესე იგი, თანამშრომლები სიცოცხლისათვის საშიშ სიტუაციაში მუშაობენ, თავზე ეყრებათ აგურები უკვე იქიდან ჩამოცვენილი. მე მინდა მიუხედავად ამდენი პრობლემისა, მიუხედავად იმისა, რომ ვართ იზოლაციაში, რაღაცნაირად ამ ჩვენი ლაივის მეშვეობითაც, პირდაპირი ეთერის მეშვეობითაც მივაწვინო ხმა ხელისუფლებას, რომ ჩვენ ენაზე ზრუნვა იმითაც გამოიხატება, რომ ქართული ენათმეცნიერების ინსტიტუტს, რომლის მსგავსი ვერ იქნება უბრალოდ სხვაგან, სხვა ქვეყანაში, კონდეს შესაბამისი და შესაფერისი ბინა და ამაზე ყველამ ერთად ვიზრუნოთ. ეს არის საზოგადოების მოთხოვნა. მე არ ვმუშაობ ამ ინსტიტუტში და მეთანხმება ბატონი ავთანდილი, საერთოდ ძალიან კეთილგანწყობილი ვარ, მაგრამ არანაირი დაინტერესება, ასე ვთქვათ, პრაქტიკული არ მაქვს გარდა იმისა, რა დაინტერესებაც შეიძლება კონდეს ერთ ქართველ კაცს, რომ მე მინდა ეს დიდი ტრადიციების ენათმეცნიერების ინსტიტუტი შევინახოთ, შევინარჩუნოთ. დიდი მადლობა. მეც უერთდები და ალბათ ნორმალური ადამიანი საქართველოში არ არსებობს, ვინც ამას და არ ვიცი ნანახი გაქვთ თუ არა თქვენ მაგალითად ქალბატონო მარიკა ეს რა დღეშია დღეს ენათმეცნიერების ინსტიტუტი და მე მგონი აი სწორედ შემაჯამებელი და სახე იმისა საერთოდ ხელისუფლებები როგორ უყურებენ ამ საკითხს მე ესე ვიტყოდი ნამდვილად რა თუ შეიძლება ერთი კომენტარი დიდი მადლობა ამ საკითხის დასმისთვის ძალიან დრო მაქვს დახარჯული და ენერგია ამ მიმართულებით. ახლა შევეხენე ამას, მაგრამ მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ შენობის საკითხით არ ხდება ინსტიტუტების არსებობის საკითხი. ინსტიტუტებს ინსტიტუციური ფორმა დაუკარგეს, იურიდიული სტატუსი აღარ აქვთ, ისინი უსტუ სტატუსო სახით არიან მიკედლებული უნივერსიტეტებს, ფაქტობრივ ფუნქციონირების შესაძლებლობა აქვს დაკარგული და ეს არის ყველაზე არსებითი. და ის პროექტი, რომელიც ჩვენ სხვადასხვა სამინისტროსთან ერთად მოვამზადებთ ამ ეროვნული ინსტიტუტების გადასარჩენა და აი ბარემ ვიტყვი, რომ საქართველოს პრეზიდენტმა ეს საკითხი თვითონ დასვა, რომ ქართველოლოგიური მიმართულებები უნდა იქნეს სახელმწიფოს მიერ დასმული, მეც შევახსენებ პრეზიდენტსაც და პრემიერსაც და მას ჩვენ მთავრობას, რომ ეს ინსტიტუტები უნდა გადარჩეს იმისთვის, რომ ყველაფერი რაზეც ვლაპარაკობდით, ის იყოს მხარსაფუძველს. ეს არის ეროვნული ამოცანა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობა. უღრმეს მადლობა ესეთი საინტერესო დისკუსიისთვის და პრობლემების დაყენებისთვის, ესე აქტუალურად მოკლედ უღრმეს მადლობა. მე მგონი ძალიან საინტერესო შინაარსიანი შეხვედრა გამოგვივიდა. მადლობა გადავხადოთ ჩვენს ონლაინ მაყურებელსაც და დავიმშვიდობოთ. კარგად ზანდებოდეთ. მადლობა. მადლობა.